მოგესალმებით. თქვენ დღევანდელი შეხვედრა არის დაკავშირებული იმ ღონისძიებებზე, რომელიც ასე ვთქვათ, უკვე დაიძრა არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ ქვეყნის გარეთ. ჩვენ შემოგვიერთა სხვადასხვა ქვეყნიდან ჩვენი წარმომადგენლები, რომლებიც მოძრაობა შექმნეს. ეს არის მოძრაობა ემიგრანტთა, მოძრაობა საქართველოსთვის და ჩვენი მეგობარი ორგანიზაციები, რომელიც არის მშვიდობის საერთაშორისო ფონდი, ბატონი ფერდინანდის ლოცკიფანძის წარმომადგენლობით, ბატონი დავით შემოქმედელი რუსთავის საზოგადოების, აკირე ჯარბაში არიან სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები. ეს არის ჩვენი მცდელობა, რომ მთელი ერი, ვინც არის დარჩენილი ახლა, ვინც არის წასული, ამას ის აყრილობა მოვაწყოთ, ესაც აყრილობა მოვაწყოთ, ესაც დაასრულოს კონგრესი, ჩავატაროთ მეცნიერთა კონგრესი, გავიტანოთ ქვეყნის გარეთაც ის საკითხები, რომელიც დუხს აქვს, რომელიც ესე გვინდება და ამან კარგი შედეგი უნდა მოგცეს. და ეს პროცესი, რომელიც დაწყებულია რამდენიმე წელია უკვე მინდის რაღაც გარკვეულ კულმინაციამდე, და ამ ძალამ, რომელსაც ჰქვია მეცნიერება, გონიერება, სულიერება, ამ ყველაფრის გაერთიანება, რასაც ცდილობს მეცნიერი კონგრესი, ხალხის, მეცნიერების, სულიერების, ხო, ეკლესიის ძალობის რაღაც მთლიანობას, ისევ ჩვენი დასაწყებია, როგორც ჩანს, და არა სხვა მასშტაბი რომ ინვესტიციებს, და ჩვენი გასაგრძელებელია. ამიტომ მთელია ეს ორგანიზებები, რომლებიც იგეგმება ამის წარდგენას გააკეთეს. ბატონი თემურაზი შაშიაშვილი, ბატონ თემურაზ, გადმოგცემთ და მადლობთ. დიდ საქმეზე ვსაუბრობ დღეს. ვინც ამას გააცნობიერებს, უკვე თავისთავად ყველანი ერთად დიდ პროცესში შევალთ. მოღვაწეები, ცნობილი მოღვაწეები, მერა ბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, გიგა ბათიაშვილი, არნოლდ გეგეჭკორი, ომარ ხეიძე, გივი თოიძე, დარიელ ხარხელაური, თემურ გუგუშვილი, რომან ლურუა, ჯუმბერ კოპალიანი, რეზო ბალანჩივაძე, უამრავი ადამიანი, რომელიც ამ საქმის სათავეებთან, ვინც დღეს სხვადასხვა ზოგი უკვე წავიდა და ჩვენ ღირსების საკითხია, რომ როცა მერა ბერძინიშვილის სახში წყდებოდა საკითხი და შეკრება დარდებოდა, ბატონმა ფერდინანდ ლორთქიფანიძემ ეს ძალიან კარგად იცის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რუსთაველის საზოგადოება დღეს აქ არის, და მე ვარ ის პიროვნება, რომელიც ბატონ მერა ბერძენიშვილთან და ბატონ რეზო ჩხეიძესთან ერთად ვიყავით პატრიარქთან, და პატრიარქმა ლოცვა-კურთხევა მოგცა და გითხრა, რომ ეს არის უდიდესი საქმე, რომელიც ჰაერივით ჭირდება ქვეყანას. მთავარია, რომ შედგეს როგორც ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ძალიან კარგი მაგალითი. და გირჩია პატრიარქმა, რომ მიგვემართა ხელისუფლებისთვის. ჯერ კიდევ წინა ხელისუფლება იყო, 15 წელია ხელისუფლებაში მუდმივს მუდმივად წერილები ამ ადამიანების ხელმოწერით, რომ არის საჭირო იმ ხალხთან დიდი ერთობა, ვინც ქვეყნის გარეთ წავიდა, ვინც ქვეყანაში დავრჩით, იმიტომ რომ ეს სულიერი ერთობაც და ფიზიკური ერთობა შესანარჩუნებელია. სამწუხაროდ ყოველთვის დარჩა უყურადღებოთ ეს წერილები. მე დღეს ამ საკითხზე აღარ ვსაუბრობ, იმიტომ რომ დღეს არ ღირს უკვე, როგორც იტყვიან ერთმანეთს, კიდე რაღაც საყვედურები უთხრათ პირიქით. დღესაც ხმამაღლა ვამბობთ პრემიერ-მინისტრო, გიდევთ მაგიდაზე ცნობილი ადამიანების ხელმოწერის წერილი, რომ მოვდივართ პროგრამებით, გწერენ მეცნიერები. ორი თვეა წერილი თქვენთან დევს, და მეცნიერებს აქვთ სურვილი, რომ 50-მდე ისეთი პროექტი შემოგთავაზოთ, რომლითაც თქვენც იამაყებთ და ქვეყანა იამაყებს. და ერთ-ერთი პროექტი არის ის, რაც დაკავშირებულია ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესთან. აი დღეს ჩვენ დიდი შეკრების შემდგომ ბატონი ვახში ჟვანია, ქალბატონი ციური გარუჩავა, შემოგვერთება ალბათ ქალბატონი ირმა მანჯგალაძე, და მანამდე კი ბატონი რამაზ ყურაშვილი, ბატონი ირაკლი მაჭავარიანი, ყველანი მუშაობდით ამ საკითხებზე. ბატონი ერეკლე შონიას
როგორც იტყვიან პატრონაჟით, კონდა ერთ შეხვედრა ჩვენ ყველაფერ არ ერთი და ორი. აი ამიტომ უაღრესად დიდი შრომა ამას ჩადებული. და მე მადლობა მინდა თავიდანვე უთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც ქვეყნის გარეთ არიან და უკვე გადაწყვიტეს, რომ 6-ში ფლორენციაში ძალიან ძლიერი გუნდია შეგრებილი დღეს. არ მინდა რომ ამ საკითხებზე აი გვარების და იმის მიხედვით ვისაუბრო, მაგრამ ძალიან ძლიერი გუნდია შეგრებილი ფლორენციაში. ეს არის მაგალითად ეროვნული სული ცავსი ადამიანების ერთობა იქ. ანალოგიური გუნდი შეიკრა ათენში, ასეთივე ყალიბდება სხვა ქალაქებში. დღეს უკვე ცნობილია, რომ 6-ში ფლორენციაში და 13-ში ათენში. ჩვენ გვექნება ამ დღეებში უფრო დეტალებში საუბარი, როგორ რა. დღეს მინდა ყველას, ვინც ამ გადაცემას უყურებს, ვინც მოგეხმარება იმაში, რომ გავიდეს გარეთ, ასეთი გაჭირვება ჩვენს ქვეყანას არ ქონია. რეალურად განახევდა საქართველო, წავიდა ქვეყნის გარეთ. რაც ამერიკის მისადგომებთან ხდება, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის სასწაულებრივად ცუდი. რაც ხელობაში მაქვს იმდენი ქართველი ითხოვს და იხოცებიან, მორგებიდან გამოყავთ, უკვე პერსპექტივას ვერ ხედავენ ქვეყანაში და ამ დროს პრობლემა არ არსებობს იმის რის გამოც ესენი მიდიან აქედან. ძალიან ბევრი უკვე მიდის, იმიტომ რომ ვერ ხედავს მომავალს და პერსპექტივას ქვეყანაში. მაშინ ოდესაც თუ სწორად მოიქცევით, მეცნიერებს დიდი პროგრამები აქვთ და უკვე სერიოზული თანხა დაგროვდა 2 მილიონზე მეტ გასულ უცხოელში, რომელთაც უდიდეს პროექტებში მონაწილეობა შეუძლიათ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ვთავაზობთ ყველას, ბატონებო, დასაწყისში ვიდრე პრობლემას წარმოადგენთ. დავივიწყოთ, ვინ ვის ვაწყენინეთ. დავივიწყოთ სკამისთვის ბრძოლა. დავივიწყოთ ყველაფერი ის, რაც ძალაუფლების შენარჩუნებას და მოპოვებას უკავშირდება. დღეს ქვეყანა არის გადასარჩენი. ვისაც ეს მიგაჩნიათ, რომ ეს ისეთი ნათქვამია, რომ რაღაც გამომწვავებთ, არა ბატონებო, არ არის ეგრე. ქვეყანაში ვინც დავჭით, მძიმე მდგომარეობაში ვართ, ქვეყნის გარეთ ვინც წავიდა, ისიც მძიმე მდგომარეობაშია. ჩვენ ვართ ქვეყანაში, სადაც ფულიანიც და უფულოც პრაქტიკულად მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. არავინ არ არის კეთილ მდგომარეობაში, არც ფულიანი და არც უფულო. ეს არის ანომალიური სიტუაცია საქართველოსთვის მიუღებელი. ამიტომ დღეს ამ ერთობას, რომელიც აქ მინიშნებულია კიდევაც, აი ასეთ შეერთებას დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ვამბობთ ხმამაღლა, ხელისუფლებას დღეს შეუძლია ქვეყნის შეკვრა. ხელისუფლებას დღეს შეუძლია ისეთი განცხადების გაკეთება, რომ ოპოზიცია პოზიცია დამთავრდეს ქვეყანაში. ყველანაირი საზღვარი წაიშალოს, იმიტომ რომ ასეთი მძიმე მდგომარეობა არ ქონია. დღეს აქ გესწრება, ჩვენ ორი პირველი პარლამენტის ორი წევრი ვართ აქ და ვიცით ძალიან კარგად, რომ როცა ერთმანეთს ვერ გაუგეთ, რა მდგომარეობაში აღმოჩნდით და დღემდე ვიმკით ამ უბედურებას. ჩვენ გვაქვს ეს, როგორც იტყვიან, ჩვენს ბეჭებზე მიღებული და ამიტომ უფრო მეტი ფასი აქვს იმ ადამიანების ნათქვამს, რომელმაც ეს გაიზიარა და ჩვენ დღეს ვაღიერებთ ჩვენ შეცდომებს, რაც მაშინ მოგვივიდა, მაგრამ აღარ გვინდა, რომ ასეთი რა მოხდეს ქვეყანაში. ამიტომ ლაპარაკობთ ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესზე, ერთად საქართველოსთვის. ეს არის არა მოსაწვევი ბარათი, არამედ მადლიერების ბარათი. იწყება უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის სიტყვებით, რომელიც მან მაშინ გვითხრა ჩვენ: რასაც თქვენ ფიქრობთ და რის გაკეთებასაც აპირებთ, ეს ხაირივი ჭირდება საქართველოს. ამის შემდგომ იწერება გვარი კონკრეტულად იმ პიროვნებისა, ვისაც ვიწვევთ. ეს ძალიან გამურჩეული ხალხი უნდა იყოს, ვინც ამაში მონაწილეობას მიიღებს. აქ რამდენიმე ეტაპად იქნება კონგრესი. პირველი ეტაპი არის ამ წლის ნოემბერ-დეკემბერი. როგორც გითხარით, იწყება სამი ქვეყანა იქნება ამ შემთხვევაში მოცული: იტალია, საბერძნეთი, თურქეთი. დაახლოებით 20-მდე ქალაქი. აქ უკვე მინიშნებულია, რომ 6-ში რომ გაიხსნება, შემდგომ რომი, ვენეცია, ბარი, ეს იტალია, საბერძნეთში ათენი, პირია, სალონიკი, თურქეთში ანკარა, სტამბოლი, აჭარკენტი. ქართველი კაცი არის ქალაქის ფლობელი. ქართველი კაცი, არავინ არ იცი, ჩვენ ვაჩვენებთ საქართველოს, რა აქვს გაკეთებული. 100,000 მეტი კაცი ცხოვრობს იქ. ისმეთ აჯარი, რომელიც ერთ-ერთი მდიდარი კაცია და საერთოდ ასეთი ადამიანების მიმართ პატივისცემა უნდა იყოს და ჩვენ ამას დავადასტურებთ ამ ჩვენი შეხვედრის დროს იქ. შემდგომ მოდის
Artvinli, Izmiti, Trabzoni, Hopa, Rize, Bursa, Ordo, აქ ლაპარაკი არის, ეს პროექტია, შეიძლება დაემატოს 2-3 დღის განმავლობაში შემოგვიერთდნენ და გვითხრან, სადაც ქართველები ბევრი ცხოვრობენ, ქართველი ბევრი ჩვენი თანამემამულეა, აქ სათაური რო გვიწერია ჩვენ, ყოველთა ქართველა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა სპეციალურად არის, ეგ არ არის მარტო ქართველების. ყველა ვინც თვლის, რომელი ეროვნებისაც არ უნდა იყოს, ჩვენს თანამემამულე თვლის საკუთარ თავს და თვლის საქართველოსთან და აკავშირებს საკუთარ თავს ყველას კონგრესიეს და არა მარტო ჩვენი ვინც თანამემამულეები ვართ, არამედ ვინც ჩვენი მეგობარია, ნამდვილი უამრავი ადამიანი უნდა მოვიწვიოთ. ასეთი სრულყოფილი სათაურითა ეს, ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა. საქართველოს შვილია ყველა ყოველი სომეხი, აზერბაიჯანელი, ნებისმიერი ეროვნების, უკრაინელია ის, ვთქვათ, ებრაელია, რუსია, ქურთია, ვინც დაიბადა საქართველოში და ქართული განწყობით ცხოვრობს. აი ამათი კონგრესი ეს, იმ ჩვენს მეგობრებთან ერთად და ჩვენ ქვეყნის გარეთ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები. როგორც თქვით, აი ასე იხსნება ეს პირველად 7 საათი იქნება ფლორენციაში დარბაზი, რომელიც უკვე აღებულია 7 საათი იქნება აღებული 7 საათის განმავლობაში. ჩვენ ყველა ადამიანს ძალიან დიდხანს ვიფიქრა ამ გუნდმა და ასე იწყება ეს, მე კლიანობაში არ მინდა წავიკითხო, რომ ჩვენ ერთად ვიწყებთ ისტორიულ პროცესს. ფლორენციის სესიით იხსნება ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი. ეს არის ქვეყნის ნელბედობის ჟამს სამშობლოსათვის ერთად დგომის ეროვნულ სახელმწიფოებრივი პროცესი. ეს არის საქართველოსთვის თქვენი ბრძოლის, კონკრეტულ პიროვნებას მიმართავთ, განწყობის აღიარება და შეკავშირება იმ ადამიანებისა, რომელთაც გააცნობიერეს, რომ ქვეყანა, რომელიც ქრისტეს შობამდე და მის შემდგომ აღიარებდა ოჯახის, საკუთრებისა და სახელმწიფოს პრიორიტეტს, ქვეყანა, რომელიც ბიბლიური ფასეულობებით ცხოვრობდა, არ შეიძლება 21 საუკუნეში უარყოფდეს საკუთარ ფასეულობებს და აფეტიშებდეს ხვისას. გადასარევად არის ჩამოყალიბებული მეცნიერების მიერ და მე მგონი, რომ ეს არის მართლაც შეფასება ყველა ადამიანის, ვინც ამ მადლიერების ბარათს მიიღებს. ეს არის ქართველთა და ყველა ეროვნების იმ წარმომადგენელთა კონგრესი, რომლებიც საკუთარი თავს საქართველოს შვილებად თვლიან. ეს არის კონგრესი საქართველოს ნამდვილ მეგობართა აქტიური მონაწილეობითა და მხარდაჭერით. მსოფლიოს კონგრესი შედგება სესიებისგან, ისტარდება მსოფლიოს 50 ქვეყნის 97 ქალაქსა და რეგიონში, სადაც ისტორიულად ბედის უკუღმართობის თუ ბოლო აწრულებში ქვეყანაში შექმნილი სოციალურ პრობლემათა გამო მინიმუმ 1000 ჩვენი თანამემამულე მაინც ცხოვრობს. კონგრესის ყველა სესია ტელეკომპანია ქართული TV-ს საშუალებით გადაიცემა მთელ მსოფლიოში, რათა ყველა ქვეყანაში ცხოვრებმა ჩვენ თანამემამულემ და თანამდებ მეგობარმა ნახოს სესია და გაიგოს, როგორ ცხოვრობენ და რა პრობლემები აქვთ ჩვენს თანამემამულეებს. ამ დიდმა საერთაშორისო ფორუმმა უნდა შეგვაძლებინოს მობილიზება, როგორც ქვეყნის შიდა პრობლემების გადასაწყვეტად, ასევე ქვეყნის საერთაშორისო ავტორიტეტის ასამაღლებლად. კონგრესის სესია უნდა იყოს შესაძლებლობათა დათვალიერება. მსოფლიომ კიდევ ერთხელ უნდა აღიდგინოს მეხსიერებაში, თუ რა წვლილი აქვს შეტანილი მსოფლიო საგანძურში ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებულ და რუსთაველის იდეოლოგიაზე აღზრდილერს. კონგრესის დასკვნითი სესია სასურველია ჩატარდეს 2023 წლის 26 სექტემბერს ღვთისმშობლობას, არაუგვიანეს 2024 წლის 26 მაისისა. ჩვენ გვინდა, რომ ღვთისმშობლობიდან ჯვართამაღლებამდე საქართველოში 21-დან 27 სექტემბრამდე საქართველოში ჩამოვიდეს ყველა ის, ვინც არჩეული იქნება და ჩვენ ყველამ ერთად ადამიანურად ძალიან დიდი მომავლის პროექტი პროგრამა მივიღოთ. ესე იგი, კონგრესის თუ ვერ შევძლებთ 26 მაისამდე, თუ ხელისუფლება მოინდომებს ჩვენ ამას შევძლებთ, არ არის ამის პრობლემა, თუ არა და ჩვენ მაინც რასაც შევძლებთ გავაკეთებთ და არაუგვიანეს 26 მაისზე უნდა ჩატარდეს ეს თბილისში, რომელსაც დაესწრებიან უცხოეთსა და საქართველოს რეგიონებში ჩატარებულ ესე იგი კონგრესის სესიებზე შერჩეული დელეგატები, მოწვეული იქნებიან ეკლესიისა და ხელისუფლების წარმომადგენლები. კონგრესის ყრილობა განიხილავს საქართველოს მომავლის პროგრამას, აირჩევს სახელმწიფო კაცების საკრებულოს, მიიღებს ეროვნულ დოქტრინას, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, უპირველესად UNESCO-სთან ერთად, გამოაცხადებს უნიკალურ პროექტს დიდ მამულიშვილთან მიერ დაფუძნებული ტელეკომპანია ქართულ ტევესთან დაკავშირებით.
ჩვენ ვმუშაობთ იუნესკოსთან ამ საკითხზე და არა მარტო იუნესკოსთან, ეუტელსატთან და ბევრ სხვა ორგანიზაციასთან და მართლაც დიდი სამუშაოა ჩატარებული. მე მინდა მადლობა უთხრა ერთხელ ბატონმა დუმბაძემ, რომელიც მინისტრი იყო, რომ მოისმინა, ჩვენ ყველანი ვიყავით იქ, მაშინ ძალიან ბევრი ანზორერ ქომაიშვილი და იყო თავარი მომხსენებელი და მან თქვა, რომ ჩვენ მთელი სამინისტრო ვერ გავაკეთებდით იმას, რაც თქვენ გაგიკეთებიათო. ესე იგი მაშინ ასეთ შეფასება, მაგრამ მაშინაც გაჩერდა, ვერ წავიდა ეს საქმე წინ. მეგობა, რომ ეს მოწვევის ბარათი მადლიერების და დადასტურების, მოწვევის ბარათი მადლიერების და დადასტურება თქვენს მიმართ, თქვენ უცხოეთმა გადაგარჩინათ, თქვენ გადაარჩინეთ თქვენი ოჯახები, ჩვენ ერთად მოვიტანეთ დღევანდელი საქართველო და ერთად გადავარჩინოთ იგი. თქვენ საქართველოს სრულუფლებიანი და დესპანები ხართ იმ ქვეყნებში, სადაც მოღვაწეობთ და საქმიანობთ. ეს არის მთავარი ტექსტი. აი ამ განწყობით მიმართავ ჩვენ ყველას და ამიტომ უნდა იყოს აქ შერჩეული ყველა ის ადამიანი, ვინც, როგორც იტყვიან, თავისი ღირსებით ქართული სულით და ქართული გულით არის დატვირთული. ამ დოკუმენტს ხელს აწერენ ქართული ერთობის დარბაზი, მის სახელით ბატონი რამდენიმე ხელმოწერა იქნება. საქართველოს რუსთაველი საზოგადოება არის ბრწყინვალე პიროვნება, როგორც პოეტი, როგორც წერალი, როგორც მოღვაწე, როგორც ბატონი დავით შემოქმედელი და დარწმუნებული ვარ, რომ მისი მონაწილეობა ამ საქმეში იქნება დიდი. მშვიდობის საერთაშორისო ფონდი, ბატონი ფერდინალ ლორთქიფანიძე, ეს ძალიან ღირსეული დამსახურებული პიროვნება და ჩოხოსანთა ერთ-ერთი მთავარი წარმომადგენელი და დამფუძნებელი. მოძრაობა ემიგრანტების საქართველოსათვის, ქალბატონი ლუარა ნიჟარაძე და ძალიან ბევრია კიდე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც გარეთ არიან და ამის თაობაზე ცალკე ვისაუბრებთ ყოველთვის. ქვეყნის განვითარების კონცეფციის გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ მხარდაჭერი ფონდი, მეცნიერების დოქტორი და გამორჩეული კაცი, მოღვაწე კაცი, ბატონი ვახში ჟვანია, მეცნიერთა კონგრესი, ბატონი ერეკლე შონია, ქართულ-აფხაზური მისია, ბატონი გიორგი შერვაშიძე, აქვეა ქართ-ქართულ-რუსული მისია და ინოვაციური ტექნოლოგიების საერთაშორისო ცენტრი, რომლის ხელმძღვანელი არის ბატონი ამირან აფციაური, მეცნიერების დოქტორი. მინდა დიდი პატივისცემით გითხრათ, რომ ამ დღეებში მისი კონცეფციის გამო ამერიკაში მიიღო მოწვევა, ყველაფერს ამერიკელები აფინანსებენ და მიაჩნიათ, რომ ენერგეტიკაში მისი წინააღმდეგობა საერთაშორისო მასშტაბით უნდა იქცეს ძალიან დიდი განხილვის საგნად. ეს არის მიმართვა, რაც აგიკითხეთ. ფსესიის პროგრამა არის უაღრესად მნიშვნელოვანი. პირველი, რომ ეს რამდენიმე ნაწილისგან შედგება. 2 საათზე რომ დავიწყებთ, 27 საათს განმავლობაში. 2 საათი დაეთმობა მეცნიერთა კონგრესის პროგრამის განხილვას. მეცნიერთა კონგრესის წევრები, ჯუმბერ კოპალიანი, ბატონები ჯუმბერ კოპალიანი, დავით შემოქმედელი, მურმან კუგიძე, ლუარა ნიჟარაძე, რამაზ ყურაშვილი, ფერდინალ ლოთქიფანიძე, ირმა მანჯგალაძე, გია ნადარიაშვილი, ერეკლე შონია, ციური გარუჩავა, ავრიან აფციაური, გოჩა ცუფრუაშვილი, ვახში ჟვანია, თეიმურა შაშიაშვილი და ბევრი კიდე, ვისაც ამის სურვილი ექნება, ჩვენ შემოგვიერთება. ეს არ არის საბოლოო დოკუმენტი, 2 დღე გვაქვს კიდე საშუალება, ვისაც გაუჩნდება სურვილი, რომ ვინც იტყვის, რომ არ შემიძლია ამოვიღოთ, ვინც იტყვის, რომ გინდა, დავამატოთ. რა საკითხები იქნება განხილული? პირველი იქნება იმედის პროგრამა, მიზანია სამშობლო და ადამიანი, სხვა ყველაფერი ხელისუფლების ჩათვლით საშუალება ამ მიზნის მისაღწევად. პრეზენტაცია მოხდება. აქვე არის შეტანილი ეს პროგრამა. აი აქ ყველა, ვინც მიიღებს ამ დოკუმენტს, ამ 21 პუნქტიან პროგრამას აქვე ნახავს, რომ წარმოდგენა ჰქონდეს. ბატონ ვახშისთან შევთავაზეთ, რომ ჩვენ ამ დოკუმენტზე კიდევ ერთხელ წავიმუშავოთ, მეცნიერთა კონგრესს კიდევ ერთხელ წარუდგენთ, ეროვნული დოქტრინის პროექტით ჩავდივართ. რას ნიშნავს ეროვნული დოქტრინა? როდესაც ოცნებობდნენ ის მოღვაწეები, ვინც ამაზე ოცნებით წავიდნენ ჩვენი ქვეყნიდან, არნოდ გეგეჭკორი, მერაბ ბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, ჩვენ კაცები ვართ, როგორც უნდოდათ მათ, რომ ქვეყანა გადასარჩენ და ეროვნული დოქტრინა დავწეროთ, რომელსაც ვერავინ ვერ შეცვლის, ხელისუფალი ვინც არ უნდა მოვიდეს, ეს გასაკეთებელია. ჩვენ ამ პროექტით წავალთ. ემიგრანტთა გავლენის გაძლიერება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ამ პროგრამით ჩავალთ. მივდივართ სამშობლოში ემიგრანტთა ოჯახების და უცხოეთში ემიგრანტთა უფლებების დაცვის საერთაშორისო ლიგის შექმნის აუცილებლობით და პირობებით. რას ნიშნავს ეს? ამ კონცეფციას იქ წარმოადგენთ და ქვეყნის ეკონომიკური სიტუაციის შეცვლის სამ მიზნობრივი პროგრამა იქნება განხილული ყველგან. ანუ ჩვენ ამ ქალაქებში იმ 50-60 პროგრამას ამოვწურავთ. ანუ ყველა ქალაქში სამს წარმოადგენთ და იმ 17-20 ქალაქში, სადაც გვექნება შეხვედრა, შესაბამისად საზოგადოება, რადგან ტელევიზიით ნახავს იმასაც,
როგორი პროგრამები გააჩნია მეცნიერთა კონგრესს. შემდგომი ამ ნაწილი მეორე 2 საათიდან 6 საათამდე არის ბიზნეს გამოფენების მოწყობა. ჩვენ ვთვლით, რომ აქ ბატონები გიორგი კეპაშვილი, გიორგი ბენდელიანი, ლერი უდესიანი, ბევრი კიდე ალბათ შემოგვიერთება. ჩვენ ვლაპარაკობთ საქართველოს როგორც ღვინის ქვეყანა, გამოფენა იქნება ამისი. საქართველოს როგორც მედიცინის ქვეყანა, საქართველოს როგორც ხორბლის ქვეყანა, საქართველოს თაფლის ცივილიზაციის ქვეყანა, საქართველოს ბალნეოტურიზმის ქვეყანა, ანუ გამოფენები იქნება შესაბამისად მოწყობილი. ყველას ექნება საშუალება ქართველმა და აქვე არის კიდე ერთი ასეთი რამ მნიშვნელოვანი, რომ ასე იგი საქართველოს ბალნეოტურიზმის ქვეყანა სამკურნალო და იმუნური სისტემის გაზრდერების პროდუქტების გამოფენა. Да, акве იქნება ბოლო პერიოდში გამოცემული მხატვრული და სამეცნიერო წიგნების გამოფენა. უამრავი წიგნი, რომელიც თქვათ ანასტასია კალბატონი ციური გარუჩავა აქ არის, უამრავი წიგნი სწორედ უცხოეთიდან მოითხოვეს და შეიძინეს და ანუ ჩვენ ძალიან თვითონ კალბატონი ციური ალბათ მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით და საერთოდ ბოლო პერიოდში გამოცემული წიგნები ლიტერატურის ხაზით საქართველოსი ან საქართველოს გარეთ ოღონდ ქართველებთან გამოცემული წიგნებით ჩვენეთი 50-60 ძლიერი წიგნით ჩავალთ იქ როგორც სამეცნიერო განსაკუთრებით თქვათ აი ჩვენი მხატვრული ლიტერატურის ხაზით რომ ნებისმიერ ადამიანმა იცოდეს ეს წიგნები გამოვიდა და ამ წიგნების გამოგწერა შეუძლია საქართველოსთან და ეს მექანიზმი ყველაფერი ჩამოყალიბებული იქნება. ყველაფერს თავი დავანებოთ, აი ბატონი დავითის და მწერლების ისეთ წიგნები გამოვიდა ბოლო პერიოდში, მე ძალიან მინდა რომ ამ წიგნებს იცნობდნენ გარეთ და ხელში მაინც დაიჭირონ და ნახონ. ერთ სიტყვით, ასეთი გამოფენები იქნება. შემდგომ კულტურული ნაწილი არის სადაც თქვა ბატონი ჯუმბერ კოპალიანი წარადგენს პროექტს, რომელიც დაკავშირებულია აი პირველი ევროპელები. ჩვენ ვაპირებთ ბატონ ერეკლესთან შეთანხმებული ვართ ავალთ ალბათ დმანიში, სწორედ იქ სადაც მუზეუმია, მუზეუმიდან გვექნება შემდგომი გადაცემა და ბატონი ჯუმბერ კოპალიანი ძალიან ბევრ რამეს აი საქართველოს როგორც ცივილიზაციის დიდი ქვეყანა ეს იქნება წარდგენილი ამ კულტურულ ნაწილში. შემდგომ აქვე გვექნება ჩვენ ესე იგი იქნება მხატვართა გამოშევრების გამოფენის გახსნა, მხატვართა კავშირთან მოვილაპარაკეთ და ერთი 10-15 მხატვრული ტილოთი მივდივართ სხვადასხვა მხატვრის. შემდგომ ისტორიული შემეცნებითი დოკუმენტური ფილმის ჩვენება, უკვე პრეზენტაცია რამდენი ერთი ფილმის, იმერეთზე გადაღებული ფილმის პრეზენტაცია იქნება, რომელსაც ქალბატონი ნინო ყოლანდარია წარმოადგენს და მას აქვს რამდენიმე ფილმი გადაღებული და ამავე დროს იწყებს ფილმის გადაღებას ემიგრანტების ცხოვრებაზე. სწორედ აი ამ მოგზაურობით იწყება ამ ფილმის გადაღება და იქნება ამავე დროს კონცერტი. კონცერტთან დაკავშირებით უამრავი ძალიან საინტერესო ადამიანები მონაწილეობენ, აი აქ როგორც აქაურები, აქედან წასულები, ისევ იქაური ისინი. ეხლა ჩვენ მე პროგრამას რო ვიტყვი ბოლოში, აქ აგვაქვს ჩვენ მოცემული რომ ბოლო გვერდზე მოცემული არის ტელევიზიაზე შვანაწილში არის კონგრესის გადაწყვეტილება ჩვენი გელათის ტელევიზია ქართულ ტივისთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ჭირდება მეცნიერებაზე და კულტურაზე და ადამიანების ყოფაზე, ცხოვრებაზე შემეცნებითი ხასიათის მიმართულების გადაცემებზე ორიენტირებული ერთი ტელევიზია. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის. ქვეყანაში საოცარი წიგნები იწერება, როგორც მხატვრული მიმართულების სამეცნიერო და ჩვენ თვითონ არ ვიცით ქვეყანაში რა არის. ამიტომ ჩვენი ღირსების საკითხია, რომ არსებობდეს ერთი ტელევიზია, სადაც ასეთი რამეებისთვის ღია იქნება კარი. სწორედ ეს შექმნეს მერაბ ბერძენიშვილმა და რეზო ჩხეიძემ და ჩვენ ღირსება გაგვაჩნია იმისა, რომ ასეთი ტელევიზია ზია ყველამ ერთად გავაკეთოთ. აი გვერდზე მოცემულია, ჩვენ ვნახეთ რომ ძალიან ბევრმა პიროვნებამ გამოიჩინა ინიციატივა და აპირებენ იმას რომ თქვათ მიეხმარონ ესე იგი ტელევიზიას. ჩვენ აქვე ვაფიქსირებთ და ვამბობთ ხმამაღლა, ჩვენი მოგზაურობა არ იქნება დაფინანსებული ერთი თეთრითაც კი არ იქნება დაფინანსებული ემიგრანტების მიერ. ჩვენ თვითონ უნდა გადავწყვიტოთ ეს, რომ უნდა დავანებოთ თავი ჩამოკიდებას ემიგრანტებზე, ჩამოკიდებას იმაზე არაფერი. ჩვენ ემიგრანტებს ვეუბნებით, თქვენ 2-3 კარგია, მაგრამ თუ 2 რამეს გადაწყვეტავთ, მნიშვნელოვანია პირველი ის, რომ ტელევიზია ქართული ტივი თელ მსოფლიოზე მუშაობდეს და ყველა ოჯახში შედიოდეს და მეორე, გადაღებული იქნას ქართული ფილმი
სორეთ ემიგრანტთა ცხოვრების ამსახველი ფილმებზე და ყველა რეგიონში სადაც ვიქნებით ცალ-ცალკე შეიძლება რამდენიმე სერიისგან იყოს რომ აი საბერძნეთში ცხოვრები ემიგრანტები, თურქეთში ცხოვრები ემიგრანტები, ესპანეთში ცხოვრები ემიგრანტები და ასე შემდგომ დარჩეს ეს ისტორიას 10-15 წლის შემდგომ ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ ეს ხალხი დღეს ამას ვერ გძნობს მაგრამ 15-20 წლის შემდგომ თუ ჩვენ კარგად ვიმუშავებთ სხვა საქართველოში ვიცხოვრებთ და არავინ არ დაგვიჯერებს იმას რომ რა გადაიტანა ქართველმა ხალხმა თუ ეს ფილმი ფში არ დავტოვეთ ჩვენ და არ იქნა სწორედ აი ესე აღნუსხული. ქალბატონი ნინო ყოლანდარია სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს. ჩვენ ვამბობთ რომ ყველა თანხა რომლითაც ადგილზე შემოწირულობებს გააკეთებენ. იქვე შეიქმნება კომისიები ყველგან დაილუქება ისინი, აგიწერება სად რამდენი და ის თანხა დაждდება ანგარიშზე და იქედან უკვე იქნება გაკონტროლებული ორ რამეზე ხმარდება მხოლოდ ეს თანხა. პირველი ეს არის ის რაც დაკავშირებულია ესე იგი ტელევიზიასთან და ის მეორე თანხა რომელიც დაკავშირებულია ფილმის გადაღებასთან. მე ერთ ნაწილს თუ ხელისუფლება არ გააკეთებს იმას რომ ქვეყანას კონდეს მომავლის პროგრამა რომელიც კონგრესმა თბილისში სპორტ სასახლეში თუ სხვაგან ჩავატარებთ ამას მომდენო წლის იმაში სადაც უნდა იყოს წარდგენილი პროგრამა რომელიც სამი ნაწილისგან იქნება შემდგარი. პირველი ინვენტარიზაცია რა გვაქვს ქვეყანაში, ანუ რა პოტენციალი აქვს ქვეყანას, ეს არის უდიდესი შრომა იქნება მეცნიერების საჭიროებას გავაკეთოთ. მეორე, რა მდგომარეობა რეალურად ქვეყანაში და მესამე, ამ მდგომარეობის ქვეყანაში როგორ მოვიყვანოთ ეს პოტენციალი მოქმედებაში პროგრამა. ამას ჭირდება მეცნიერთა დიდი გუნდი, რომელიც და ძალიან ბევრი უცხოეთიდან მოწვევა მუშაობა. თუ ამას ხელისუფლება არ გააკეთებს, მიმართვას ჩვენ გავაკეთებთ კონგრესზე და ყველა თითორლარს, ორლარს ყველა გავიღებთ და ამ ქვეყანას შეუქმნით მომავლის პროექტს და მომავლის პროგრამას. ჩვენ ძალიან გვინდა რომ ამ პროექტებში ყველანი გავერთიანდეთ. აი ახლა რა შეიძლება აქ თუ შეიძლება შეკითხები იქნება, მე მზად ვარ გაგცეთ პასუხი, მაგრამ ვიმეორებ, ჩვენ არის ორი გზა. ვიაროთ თვითმფრინავებით რომელიც ძალიან ძვირია, მეორე არის წავიდეთ ავტობუსით, რომელიც ძალიან მძიმეა. იმიტომ რომ 20-25 დღე უნდა ვიყოთ ავტობუსში. ჩვენ ვირჩევთ მძიმე გზას, მივდივართ ავტობუსით. ავტობუსი იქნება კომფორტაბელური, ის ჯდება 10 ჯერი უფრო იაფი ვიდრე თვითმფრინავი, ჩვენ ახლა კომფორტისთვის არ ბრძალია, არ არის ამის დრო. მით უფრო რომ ჩვენ ვამბობთ რომ ერთი ლარიც არ უნდა გაიღონ ჩვენს მოგზაურობასთან დაკავშირებით, ესე იგი ემიგრანტებმა, ჩვენ თვითონ უნდა მოუვაროთ იმას, რაც ჩვენ მივდივართ ჩვენს ძმებთან, ჩვენ მივდივართ ჩვენს დედმამიშვილებთან, ჩვენ მივდივართ ჩვენს თანამემამულეებთან და ჩვენ მათ არ უნდა ვთხოვოთ, რომ იცია ფული გამოგვიგზავნოთ, რომ თქვენთან ჩამოვიდეთ. ჩვენ ესეთი რამე არ გჭირდება. ეს არის ის რითაც ცხოვრობენ პოლიტიკური პარტიები, და რომ ეხვეწებიან ემიგრანტებს, არაფერს. ჩვენ ემიგრანტებს ვეხვეწებთ, რადგან მუხლმოდრეკილი ვართ, რომ ერთი ტელევიზია იყოს მართალი ქვეყანაში. შევქნათ ყველა, ამას ვეხვეწებთ ყველას. რომ იყოს, ვთქვათ, ფილმი გადაღებული, ამას ვეხვეწებთ ყველას. რომ მემორიალზე ვიფიქროთ, ემიგრანტთა მემორიალზე ვიფიქროთ საქართველოში, ამას ვეხვეწებთ ყველას. და რომ ესეთი პროგრამა გქონდეს, ანუ ჩვენ სწორედ თვითონ გავხდებით ამის მონაწილენი. ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ ვისაც ექნება საშუალება, ჩაერთვება ამ იმაში, მოუწონვართ არ მოუწონვართ, ვინ ჩავთვის რომ უნდა წამოსვლა ის თანხა რომელიც დაიწერება, რა არის საჭირო ჩვენი საზრით, რომ ყველაფერი ესენი მოვიაროთ ავტობუსთან დაკავშირებული, რაც იქნება, იქნება $200-300 ფარგლებში, ერთმანეთს მივეხმარებით, დაუდგებით ერთმანეთს გვერდში, არავის არ ჩამოვეკიდებით და არავისგან დავალებული არ ვიქნებით. სწორედ ასეთი გუნდები ჭირდება დღეს ქვეყანას, რომელიც არავისგან დავალებული არ იქნება. ან ჩვენ აქედან მზად ვართ, რომ გავიყოლოთ ძალიან ბევრი, რომელიც მიდის უცხოეთში, თავიანთი ახლობლების ანახავად, ან კიდე იქედან აქეთ დაბრუნება რომ უნდათ. ისინიც იმავე წესით მიიღებენ მონაწილეობას. ხედავთ აგერ რომ 600 ევრო აწერია იტალიამდე რომ ჩაიყვანონ ადამიანები და ნაცვლად 600 ევროსი, როგორიც გვექნება ჩვენ 300-450, ისეთივე იმით ჩამოვლენ. თვითონაც ეკონომიას მიიღებენ და ამავე დროს ფილმის გადაღების დროს და ჩვენ უფრო მეტად გავიცნობთ ერთმანეთს და ძალიან საინტერესო და კარგი იქნება. აი ასეთ კარგ პროცესში შევედით ჩვენ. ამ მოგზაურობის შედეგი იქნება კოლოსალური. ამას გაუჩნდება ქვეყანა ვინმე მტრად ექცევა ახლა. დაიწყება ათასნაირი რაღაც, როგორც იტყვიან, ხელის შეწყობა კი არა, ხელის შეშლა. დავდგეთ მაგრად, ვინც გარეთ ვართ ამ საქმესთან დაკავშირებული და ვინც ქვეყნის შიგნით და საქართველოს მივცეთ დიდი ერთობის პროექტი. ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა დიდი პროექტი ერთად
საქართველოსთვის. აქ ჩვენ გვიწერია ერთი რამ, რომ თუ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზგასმით უნდა ვთქვა, თუ ჩვენ ღირსება გაგვაჩნია და თუ ჩვენ ქართველები ვართ, ამიტომ ვარი უნდა ვთქვათ, როგორც იტყვიან დაპირისპირებაზე, ვარი უნდა ვთქვათ რაღაც ერთმანეთის წინააღმდეგ კენკლაობას და ვამბობთ, გავერთიანდეთ არა ვინმეს წინააღმდეგ ბრძოლისთვის და უცხოეთში წავიდეთ არა იმიტომ, რომ ვინმე ჩაუშვათ, არამედ უცხოეთში წავიდეთ იმიტომ, რომ მოვინახულოთ ჩვენი თანამემამულეები, ჩვენი ნამდვილი მეგობრები და გავერთიანდეთ საქართველოსთვის. აი ეს არის პრინციპული, რომ შევერთდეთ, გავერთიანდეთ არა ვინმეს წინააღმდეგ, არამედ გავერთიანდეთ საქართველოსათვის. ეს არის ყოველთა ქართველთა კონგრესი. დიდი მადლობა. დიდი მუშაობა მიმდინარეობს ამ საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის დაიწყო ძალიან დიდი შეხვედრები, რომელიც ქვეყნის შიგნით ხდება. ეს არის ის ნიჭები თუ უნარები თუ სიწმინდეები თუ ადამიანები გარკვეულწილად, რომელსაც რაღაცა ეთქმის ამ ქვეყანაში და რაღაც სულიერების მატარებლები არიან, ყოველდღიურად ხდება ამ ადამიანებთან შეხვედრა. ანუ აი ესე ნელ-ნელა ხეობა-ხეობა იკრიბება ხალხი და მართლაც დრო მოდის, რომ ჩვენმა ქვეყანამ თავისი სათქმელი თქვას და ჩამოყალიბდეს ის ძალა ქვეყანაში, რომელიც მართლა იქნება მაფორმირებელი გიდ მთავრობის, გიდ მიმართულების, გიდ ამრჩევი მიმართულების. ამიტომ ამას დიდი მუშაობა უნდა და იცოდეთ, რომ აი ახლა ჩვენ მზად ვართ საუცილოდ ყველასთან, თავისთავად აქ არის მიმართულება ის, რომ არ ვირჩევთ აგრესიულ გზას, მიტინგების გზას და ვირჩევთ კონსტრუქციულ დიალოგის გზას. ან ესე კიდე ვისაც არ აქვს შეხვედრილები, ხო, იმას შეხვდებით შვიდა წყლარად. ჩვენი ამოცანაა, რომ ზუსტად ეს ყველაფერი მოხდეს ინტელექტუალური რევოლუციის სახით, ან ინტელექტუალური რაღაცა გამოღვიძების სახით და სულიერების გამოღვიძების სახით ქვეყანაში და არა ძალადობრივი, არა პარტიული და არა რაღაცა ის, ესე ვთქვათ, დაკრინებული ურთიერთობა, რომელიც 30 წლის განმავლობაში ჩვენ რომელსაც ჭამთ ერთმანეთს, ის რომ დამთავრდეს ეს ხელა საბოლოოს. ბატონ ფერდინანდს მინდა გადავწერ, როგორც ჩვენ სტუმარს, მშვიდობის ფონდიდან მოგესალმებით. ყოველივე სიკეთეს გისურვებ და რაც მთავარია, ბატონ თემური თქვა, ერთობაშია ერთობა, საჭირო ერთობა, ჩვენი ერთობა. საუბედუროთ მაგას ვერ ვიტყვი ქართველ ხალხზე, საუბედუროთ. მე მინდა მივესალმო ყველაფერ ამ წამოწყებას, ცხონებული მერაბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, როგორც აბავდა ბატონ თემური, საუბედუროთ ვერ მოესწრეთ დღევანდელ ჩვენ ამბავს, მაგრამ მათი არსი და მიზანი იყო ყოველთვის ეს გაერთიანება. არავითარი სიძულვილი, მხოლოდ სიკეთე აშენებს ქვეყანას. მე მაგ ეხლა არ ყოფილი მომზადებული სიტყვისათვის, მაგრამ საჭირო, რაც ბატონ თემური თქვა, რაც არის ეს მადიერების ბარათში, კონკრეტულად უნდა დავასახელოთ, ვინ რა სფეროს წარუძღვება აუცილებლად. აი მაგალითად ეხლა იყო ნათქვამით ბატონ თემო გენაცვალე გამოფენა. თქვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გამოფენას რო გავაკეთებთ, უნდა იყოს გამოფენა გაყიდვა. მიმიხვდით? არა, იმიტომ ეს სხვა, ისა უკვე დაინტერესდება. ასეა პროგრამაში. არის, ხო, არ ვიცი. და გისურვებთ წარმატებებს. მე ერთ-ერთი ხნოვანი კაცი, ალბათ ყველაზე ბევრი კაცი, სული და გულით და ჩემი მეობით და ჩემი გამოცდილებით თქვენთან ვარ ყოველთვის. იცოცხლეთ, დიდი მადლობა. კი ბატონო, რატო არის ეს მნიშვნელოვანი? დღეს ჩვენ გვაქვს ეს რეალობა. ეს ახალი რეალობა არ არის, მაგრამ უფრო გამწვავებულია. როცა საქართველოში სინერგიის ნაცვლად, რომ ორი ძალა გაერთიანდეს, ხდება დისინერგია. ანუ ერთმანეთს საწინააღმდეგო მიმართულებით ეკაჩებიან.
და გაყოფილია საქართველოს პარტიებს შორის, ხელისუფლება ოპოზიციას შორის, ფუნდამენტალისტები და ფსევდოლიბერალები, ფუნდამენტალისტები და ეკუმენისტები და ზოგადად ქართული სახელმწიფო ამ დგომარეობაში დიდხანს ვერ გაძლებს. ესა ძალიან ძიმე სურათი და ფაქტიურად საქართველოს ერთი ნაწილი ცდილობს განადგუროს საქართველოს მეორე ნაწილი და ერთმანეთის განადგურებას თუ მიაღწევენ რაღაც ეტაპზე ზეიმობენ ამას. აქ მახსენდება ისევ ჩემი უფროსი მეგობარი წერლის არჩის სულაკავრის სიტყვები, რომ ქართველები ზეიმობენ ქართველებზე გამარჯვებას და ეს ჩვენ ბევრჯერ გვინახავს. მაგრამ ამ ფონზე უფრო ძიმე ფონია ის, რომ ჩვენი სისხლი და ხორცი, ქართული სულის გენეტიკის ნაწილი, ქართული გენეტიკური მეხსიერების მატარებელი ნაწილი დღეს არის საქართველოს გარეთ და საქართველოში მცხოვრებ ხალხსა და მათ შორის ჩატეხილი არის ხიდი. მე ამ ლაპარაკობ ახლა იმ კერძო შემთხვევებზე თავის ბიზაშვილს, რომ შემწეობებით გამოგზავნის თანხას და ამით იქ თავის ძიმეყოფას რაღაცით იუნჯობესებს და აქ თავისიანებს ეხმარება. მე ვლაპარაკობ ზოგადად პოლიტიკა, რომელიც საერთოდ არ არსებობს, ქართულ ემიგრაციასთან დაკავშირებით. ამაში ყველა ვართ დამნაშავე. ხელისუფლება პასუხისგებელია პირველესად, სხვა ძლიერი ოპოზიციური პარტიები, მაგრამ თითეული ჩვენგანი, იმიტომ რომ არც ლიტერატურამ ვერ ასახა ის ეს პრობლემები, არის ცალკეული ნაწარმოებები, გარკვეული ცდელობები გვაქვს, მაგრამ ის რაც იქ ხდება, ეს არ ასახულა ჯერ სათანადოდ, არც მხატვრულ ფილმში, არც მხატვრულ ლიტერატურაში. იყო სპექტაკლი წარმატებულიც ერთი ორი, მაგრამ ფიქრობ ეს ყველაფერი სხვაში წვეთია. და რატომ? ჩვენ ფაქტიურად დროებით კი არ უკარგავთ. რჩება იმის საშიშროება, რომ ეს ადამიანები მენტალურადაც დავკარგოთ დროთა განმავლობაში. იყო ასეთი პერიოდები საქართველოს ისტორიაში, თქვენიც ესე თერგდალეულები, თერგდალეულები რო წავიდნენ იქა, უფრო დიდი ქართველები დაბრუნდნენ. უფრო დიდი, ნუ ილიას თაუბას ლაპარაკობ. და ეს იყო საქართველოს ისტორიისათვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. მაგრამ რა ხდება დღეს? რა სიტუაციაში ვართ? იქ ორი სახის და სამი სახის ჩვენი ემიგრაცია არის. ერთი, რომელიც ლუკმაპურისთვის ბრძოლობენ და ხისების შელახვით ცხოვრობენ იქ, რადგან ფიზიკურად გადაარჩეს თვითონ და გადაარჩინოს თავისი მოყვა საქართველოში, და ცირე ნაწილი ალბათ არის, რომელსაც ეკონომიკური შესაძლებლობა აქვს და გარკვეულწილად დგას საკუთარ ფეხზე. აი ამათთან კონტაქტი, აი ამათთან დიალოგი, აი ამათთან შეხვედრა, ეს აუცილებელია. პირველ რიგში ჩვენ უნდა გვქონდეს ზუსტი სურათი, რა მდგომარეობა დღეს ქართულ ემიგრაციაში. ემიგრაცია ჭრელია, როგორც ყოველთვის. ის ნაწილი ოპოზიციას ემხრობა, ნაწილი ხელისუფლებას ემხრობა, ნაწილი შეიძლება არც არ ემხრობა და არის თავისთვის. მაგრამ ეს სურათი, რომ რა ინტელექტუალური ძალებია იქა, მე ჯერ არ ამაზე ვმუშაობთ და არის ეს სურათი უნდა დაიდოს, რა ხდება იქ და რა შეუძლია საქართველოს მათ დაეხმაროს, თუ კი რამ შეუძლია ჩვენს ობოლ და გაჭირებულ ქვეყანას და რით შეუძლია მათ, რომ ჩვენ ქვეყანას გვერდში დაუდგნენ და ამისთვის საქართველოს მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს. თუ შეიძლება ასეთი რაღაცა ბიზნეს გეგმაში თქვათ, რაღაცა უპირატესობა, რაღაცა თქვათ პირობების შექმნაში, საქართველოს ახლა გამახსენდა, რომ ჩვენ ვართ მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი, აი იმაში, რომ ბიზნეს ხელსაყრელი პირობა შეუქმნათ უცხოენ ინვესტორს. ანუ ის უცხოენი ინვესტორი, რომ შემოდის საქართველოში, მისი პირობები ყველა ფორმაში, ეკონომიკურ მიზნებში უფრო იოლია, ვიდრე ქართველი ბიზნესმენი რო აკეთებს. აი ეს გაცილებით მეტად უნდა, აი ეს საკითხი ძალიან გადასახედია და ისეთი ძალიან მტკივნეული საკითხია ჩვენთვის, მაგრამ აი ქართველი ემიგრანტს,
კი ნამდვილად უნდა მიეცეს მას ყველანაირად ხელსაყრელი პირობა იმისთვის, რომ საქართველოში ინვესტიციები გააკეთოს ან რაიმე პროგრამები შემოვიდეს საქართველოში. ახლა მე 2013 წელში იყო პოეზიის მსოფლიო ფესტივალი ერევანში, მე გაუგნებული ვიყავი იქ. ჩერეთი სომხები ჩვენი მეზობლები როგორ იცავენ ქართულ კულტურას, რა დონეზე იცავენ, როგორ აქვთ მათ პრიორიტეტად ქართული კულტურა ჩვენთან, როდესაც ეს მოჩანჩალია და გერის როლშია ყოველთვის, და მაშინ ზუსტად იყო ეს დიდი ის ჩატარდა, ნობელის პრემიის ლაურეატები ბრძანდებოდნენ, შალაზნაურმა 100 მილიონი დოლარი აჩუქა სომხეთის მთავრობას, რომ სომეხ ხალხს რომ ესე იგი კულტურისათვის. და ჩვენ ესე იგი უნდა ვეცადოთ, რომ ეს კონგრესი ჩატარდეს ძალიან მაღალ ორგანიზებულად და გამოჩნდეს საქართველოდან ინტელექტუალური ძალა, გამოჩნდეს იქ და ყოველ პიროვნებას მნიშვნელობა იქნება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ იქ მივდივართ როგორც სახე საქართველოსი, დესპანი, და ასევე უნდა დავინ შეხვდეთ ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც თქვათ ქართული ემიგრაციის ხისება და ქართული ემიგრაციის დიდება. არის ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ, რომ ჩვენი ემიგრაციის გარკვეული მცირე ნაწილი ვერ დგას საკუთარ სიმაღლეზე და იქ გასული არასაკადრისად იქცევა. აი ჩვენ ეს სურათი უნდა გქონდეს, აქ ჩასაფრებული ბევრი თვალი იქნება, რა თქმა უნდა, და ერთ კორძო შემთხვევას შეუძლია სხვანაირი განზოგადება მიეცეს. 3000 საშუალება არსებობს ციფრულ საუკუნეში ვარ ჩვენ დღეს. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს საჭირო საქმეა და ამას ჭირდება ძალიან რუდუნებით შრომა და ეს დიდი საქმეა იმის გამო, რომ საქართველოს მთლიანობისკენ გადადგმული ნაბიჯია. ეს ნაბიჯი დავითის გზა, საქართველოს მთლიანობისკენ გადადგმული ნაბიჯს სევ არ შეიძლება ადამიანმა გვერდით აუარო. მიესალმები მე ამ საქმეს. ჩვენ ხშირად ვამბობთ იმას, რომ ეს ხალხი უნდა დაბრუნდეს, ემიგრანტები, და ერთი არ უნდა დაბრუნდეს, მეორე ღირსეულად უნდა იცხოვრონ ახან, სისტემა დავახვედოთ ისეთი, რომელიც მათ საშუალებას მისცემს ცხოვრების, როგორც საპენსიო, ასევე თვითონ სამოქმედო არეს მისცემს, ეს როგორც არის თავშოთ ადგილობრივი თვითმმართველობა, ან სოფლის ცხოვრება, ან საპენსიო მიბმული რაღაცა მთის რთული აუშვათ რელიეფის ადგილზე მიმაგრების რაღაც სისტემები უნდა იყოს. და აი ეს სისტემები ეს წარმოდგინა ბატონი გოჩა სოფროშვილი, რომელიც ამუშავებს ხანძლივად ამ ადგილობრივი თვითმმართველობის აი ამ მექანიზმებს და თავისთავად გარკვეული წარდგენა ამ ყველაფრის მოხდება ამ შეხვედრებზე. ხედვა ბატონო გოჩა, დიდი მადლობა. პირველ რიგში მე მინდა ბატონ თემურის აზრი გავაგრძელო, როდესაც მან ისაუბრა, რომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად დღევანდელი რეალობის შეფასება, რა ეკონომიკური მოდელი შექმნა ქვეყანამ ამ 30 წლის განმავლობაში. ხო, უნდა დავსახოთ კონკრეტული მიზანი, რა გვინდა ჩვენ, აი რა მდგომარეობაშია ქვეყანა. ხო, ფაქტია, ეხლა ვლაპარაკობთ ემიგრაციაზე, რომ საშინელი გადინება ხდება მოსახლეობის. რამ გამოიწვია ეს? პირველ რიგში გამოიწვია ეკონომიკის არასწორმა განვითარებამ, პირველ რიგში გამოიწვია აბსოლუტურმა ინერციამ ამ პროცესში და სახელმწიფოს მხრიდან ამ პროცესის უმართავობა. მე მინდა ყურადღება გავამახვილო ამ შემთხვევაში ორი მიმართულებით. ერთი ეხება სოფლის მეურნეობის განვითარებას და მეორე თქვათ სოფლის განვითარებას და რეგიონული პრინციპებით განვითარებას. ხო, ჩვენ არამხოლოდ ამ შემთხვევაში რაღაც პროექტს ან მიდგომას ვაყალიბებთ, ჩვენ აუცილებლად ვაანალიზებთ არსებულ ვითარებას თავისი შესაძლებლობებით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ პოტენციალის განსაზღვრა, და ეს პოტენციალი ყველაზე დაბალი დონიდან უნდა იყოს: სოფელი, თემი, მიკროზონა, მუნიციპალიტეტი, რეგიონი, ნენელა უნდა ამოვიდეთ ზემოთ. ჩვენ მივეჩვიეთ, რომ უნდა ქონდეს მხოლოდ პოლიტიკა ცენტრიდან,
და მსოფლიოს არც ერთი ქვეყანა ესე არ განვითარებულა. ცენტრიდანული და ცენტრისკენული პოლიტიკის სინერგია არის უმნიშვნელოვანესი. მით უმეტეს დღევანდელ ჩვენს მოცემულობაში ჩვენ უნდა გავხადოთ თვითმმართველობა, ეკონომიკური აქტორი. ახლა რაც შეეხება რეგიონულ პოლიტიკას, აი რა პრინციპებზე უნდა იდგეს ეს უყველაფერი, რა გვჭირდება ჩვენ, რეგიონალიზაცია გვინდა, ფედერალური ქვეყანა ვართ, უნიტარული ქვეყანა ვართ, ამაში უნდა გაერკვეს საქართველო, მაგრამ თუ იურიდიულად გვიჭირს ამ სტატუსის გარკვევა, სანამ ტერიტორიებს არ დავიბრუნებთ, ხო ძალიან ბევრმა მეცნიერმა, ძალიან ბევრმა ექსპერტმა საერთაშორისო პირდაპირ გითხრა, რომ დაანებეთ ამას უყველაფერს თავი, რეგიონალიზაცია მოახდინეთ ეკონომიკური კუთხით, პოლიტიკური კუთხით, ასე თქვა, დატოვეთ გვერდზე, მიეცით ასე თქვა მეტი აქტიურობა, გახადეთ ასე თქვა ეკონომიკური აქტორი რეგიონები და მუნიციპალიტეტები და დღევანდელი მოცემულობიდან, აი ამ ასე თქვა ჩიხიდან გამოვა პროცესი, ხო? დეცენტრალიზაცია, დეკონცენტრაცია, აი ეს 2 მილიარდს რო ხარჯავს ინფრასტრუქტურის სამინისტრო სრულიად გაურკვეველ სიტუაციაში და ეს რო რეგიონებში უნდა გადავიდეს, სხვა ტიპის პასუხისგებლობა რო უნდა გაჩნდეს ამ ნაწილში, ეს არის უმნიშვნელოვანესი. ბატონ თემურს უდიდესი გამოცდილება აქვს რეგიონში მუშაობის და ხელმძღვანელობის, ესეთი გამოცდილება მეც მაქვს, სხვა ჩვენს მეგობრებს აქვთ, ამიტომ ჩვენ არამხოლოდ რაღაც თეორიულ სქემას ვაწყობთ ახლა ამ შემთხვევაში, ეს ყველაფერი იმუშავებს პრაქტიკულად. კიდევ ერთი მიმართულება, მე რამოდენიმე მეგობარი ჩავრთე და ბიუჯეტის მოწყობის ახალ სისტემაზე უნდა გადავიდეთ. თვითმმართველობის ბიუჯეტის დღევანდელი მოდელი, ეს არის აბსოლუტურად არაფრის მომცემი, რომელსაც პროცესი ჩიხში შეყავს, უინიციატივობა, უინტერესობა თვითონ თვითმმართველობის, ეს აწყობს ცენტრს, რომ აი ეს პროცესი იყოს, ასე ვთქვათ, მასზე დამოკიდებული და მობმული და ეს შემავსებელი ტრანსფერი და ასე შემდეგ. მე არ მინდა, რომ ძალიან სპეციფიკაში ჩავიდე და ბევრი მინდა, ბევრს მინდა შევეხო და არა ვთქვათ, ძალიან სიღრმეებამდე ჩავიდე, ხო? აუცილებლად თვითმმართველობას ცენტრსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის უნდა იყოს სხვა ტიპის გადანაწილება თანხების, სხვა ტიპის საგადასახადო განაწილება, დამატებითი ღირებულების ნაწილი იქნება, აუცილებლად საშემოსავლო, აუცილებლად მოგებასთან დაკავშირებული მიწა, ქონება, ეს უყველაფერი ვერ ვიტყვირო რადიკალურად სხვანაირია, მაგრამ გარკვეულ ტრანსფორმაციას ეს განიცდის და აუცილებლად ფორმულა რაიონების შემოსავლების შევსების იქნება აბსოლუტურად სხვანაირი. ხოლო კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს ყველაფერი დათვლილია, დალაგებულია, მე რო ახლა ამ თითო თემას გავყვე ბოლომდე, შეიძლება რამოდენიმე საათი მომიწიოს აკოფნა. კი, კი, ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია, სათქმელი ბევრია და ძალიან საინტერესო ადამიანები მუშაობენ ამ მიმართულებით. ეს რაც შეეხება რეგიონს, მუნიციპალიტეტს, შემდეგ ჩავდივართ ჩვენ აუცილებლად სოფლის დონეზე, სოფელ თემის დონეზე, სოფლის განვითარების კონცეფციები, ეს არის ასე ვთქვათ ჩემი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც მუშაობ. ევროპული გამოცდილება, იაპონური გამოცდილება, სხვა ქვეყნების გამოცდილება, ჩვენ გვჭირდება აუცილებლად ამ პოლიტიკის დახვეწა და კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ არსებობს ცენტრიდანული პოლიტიკა, აუცილებლად უნდა იყოს ქვეყანაში ცენტრისკენული პოლიტიკა. სწორედ ამ პოლიტიკას ქმნიან სოფლები, თემები და არ არსებობს დედამიწის ზურგზე ისეთი ტერიტორიები, რომელსაც ფუნქცია არ აქვს. აი მარტო ჩვენთან მოხდა ესე, რომ არც სტატუსი აქვს, არც ფუნქცია არ აქვს და მე გვიკვირს, რომ რატო გარბის ეს ხალხი. ეს ხალხი აბსოლუტურად უიმედოთ არიან, უპერსპექტიოთ არიან და ვერც გძნობენ. მე გავაგზელებ საუბარს, რომ ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ამას აქვს აუცილებლად თავისი უფლებამოსილებაც, თავისი საკუთრებაც, თავისი ბიუჯეტით, თავისი შესაძლებლობაც. თუ ჩვენ თვითმმართველობაში ამ სიახლეს არ შევიტანთ, მართლა დაგვეცლება ეს სოფელი. ხანდახან ისე შტაბეჭდილება იქნება, რომ ვიღაცა შეგნებულად აკეთებს ამას უყველაფერს, რომ იქ სუფევდეს უიმედობა, გაურკვევლობა, უპასუხისგებლობა და ნუ რა დარჩენია ახლა, უნდა ვაღიაროთ, რომ სოფლები იცლება. არა იმდენად ქალაქიდან ხდება გადინება, ხო, რაიონებიდან, მუნიციპალიტეტებიდან, სოფლებიდან გადის ხალხი და იცლება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ თვითმმართველობის რეფორმა, რეგიონების განვითარება, მუნიციპალიტეტების გაძლიერება, ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი,
ეს პირდაპირ დაკავშირებულია ეკონომიკის რეგიონებში გატანასთან, პოტენციალის უკეთესად ათვისებასთან და შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, უკეთესად კვლევასთან და ხალხის დამაგრებასთან, დემოგრაფიის შეცვლასთანაც. აუცილებლად გვჭირდება ეს უყველაფერი. ეს დაკავშირებული იქნება კოოპერაციასთან, კლასტერიზაციასთან, ინკლუზიურ შემოსავლებთან, ამ ადამიანების რა ფორმით ჩამოყალიბდება, რა სისტემა, რა სტრუქტურა. ეს მიბნულია გარკვეულწილად სოფლის მეურნეობის განვითარებას, რომელზეც ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ მე პირადად რამოდენიმეჯერ გამოვაქვეყნე და საკმაოდ გამოხმაურება აქვს ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი მეცნიერთა სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიაში და ზოგადად საექსპერტო წრეები, ასე ვთქვათ, დადებითად უყურებენ ამ ტენდენციას. მე ვთვლი, რომ დღევანდელ ვითარებაში აი ეს ევოლუციური ინერცია, რომელიც სოფლის მეურნეობის განვითარებაშია, ეს სასწრაფოდ შესაცვლელია, იმიტომ რომ ეს გვანგრევს ჯერ ერთი იმ ფერმერებს მენტალურად ანგრევს, რომელსაც არაფერი არ გამოზდი და ეუბნებიან დღეს არ გამოგივა, ხვალ გამოგივა და ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ეს ხანგრძლივი პროცესი უკვე 30 წელია გრძელდება, ხო? ამიტომ არსებობს თეორიაში ეგრეთ წოდებული დიდი ბიძგის პოლიტიკა, რომელიც თავის დროზე ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული კოლონიური ქვეყნებისთვის, როდესაც თუნდაც ბრიტანეთმა და სხვა დიდმა ქვეყნებმა მიატოვეს ეს ქვეყნები, იმ ქვეყნებში მოხდა სასწრაფო წესით, ასე ვთქვათ, მობილიზაცია, რა რომელ ეკონომიკას, რომელ სექტორს შეიძლებოდა იქ ემუშავა, იმ სექტორში, რომელ მიმართულებას, ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობთ, ხო? აი მოხდა პირდაპირ ფოკუსირება, რომელი პროდუქტია მოთხოვნადი, რომელს აქვს პერსპექტივა, რომელი არის საჭირო თვითუზრუნველყოფისთვის, მიკროკლიმატურად, ნიადაგობრივად, ყველაფერი ეს. ეს არის ძალიან დიდი თემა ჩვენს რეჟიმში, ხო? ჩვენ გვაქვს ეს ყველაფერი მინდობილი ფერმერს, მინდობილი გლეხს, შინამეურნეობას, რომელიც არ არის მომზადებული, ურთულესი სისტემაა. აქ შედება ეკონომიკაც, ქიმიის, ბიოლოგიის, იურისპრუდენციის, რა ვიცი, ყველაფრის ცოდნა ჭირდება, ბაზრების. ეს დიდი თემაა. ამიტომ აქ სახელმწიფოს გონივრული მართვა არის უმნიშვნელოვანესი. შესაბამისად, დიდი ბიძგის პოლიტიკა ითვალისწინებს ერთ ისხრივ ფერმერული მეურნეობების ჩართვას და აქტიურობას, მაგრამ მეორე ისხრივ სახელმწიფოს გონივრულ პოლიტიკას. აქ არ ვიძახით, რომ ეს პოლიტიკა იქნება ან მემარცხენე ზედმეტად, ან მემარჯვენე თავისუფალი. ეს იქნება ინსტიტუციური თამაშის წესები, რომელსაც სახელმწიფო შეიმუშავებს. აქ იქნება ადგილი კრეატიულობისთვის, აქ იქნება ადგილი პასუხისგებლობისთვის, აქ იქნება სოციალური მომენტებიც. ეს კომპლექსური თემა. თუ ჩვენ ამ პრინციპით სახელმწიფო პასუხისგებლობას არ აიღებს და ამ პროცესში ბიძგს არ მიცემს ამას უყოლაფერს, ხო, კიდევ ერთხელ ვიძახი, არავის არ ეგონოს. ეხლა ძალიან ბევრი ეკონომისტი ლაპარაკობს, რომ აი გადასახადები შეამცირე, გაუშვით, გაანთავისუფლეს უყოლაფერი, ყველაფერი თავის ადგილას დადგება, ხო? ეს არის ყველაზე მარტივი და პრიმიტიული მიდგომა, რომელიც თანამედროვე მსოფლიოში არ მუშაობს. მით უმეტეს ჩვენისთანა პატარა ქვეყნისთვის, რომელსაც გარშემო დიდი, ესე ვთქვათ, გველეშაპი ეკონომიკური მოთამაშეები ყავს და პარტნიორები, ხო? ყველაზე დიდი პარტნიორი თურქეთი და რუსეთია ჩვენი. და ვცდილობთ ევროკავშირი იყოს. ყველა ამ მოცემულობაში ჩვენ უმძიმეს მდგომარეობაში შევდივართ. უმძიმესი გამოცდა გველისინ. გუშინ გადაცემა ჩავწერეთ მე და ჩემმა მეგობარმა ბიოლოგიის დოქტორმა ნოდარ მინდიაშვილმა და ხაზი გაუსვით იმას, რომ ჩვენ სამეზობლოში ყველგან მოწესრიგებულია სერტიფიცირება, მოწესრიგებულია ტექნოლოგია, დალაგებულია მიკვლევადობის სისტემა, სურსათის უვნებლობა აყვანილია უმაღლეს დონეზე. ჩვენ სადა ვართ აი ამ შემთხვევაში და ეს პროცესი ევოლუციურად უნდა განვითარდეს? 20 წელი უნდა ველოდოთ ამას, 30 წელი? და იქ იყო საუბარი, თქვათ, რა ჯანმრთელობის პრობლემები გვაქვს, რა არის, ასე ვთქვათ, ამის გამოსწორების ის. მე იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ აუცილებლად ამ პროცესში გვჭირდება აქტიური მოქმედება, შედეგზე ორიენტირებული მოქმედება და ეს უყველაფერი ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული პროგრამულად. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება არის სასურსათო უსაფრთხოების თემატიკა, ეს იმ 21 პუნქტშიც არის, როცა სოციალურ კალათაზეა საუბარი. სოციალური კალათა პირდაპირ მიბმულია პროდუქციის არსებობასთან, პროდუქციაზე ხელმისაწვდომობასთან, უვნებლობასთან, ნუტრიციულ მომენტებთან, ხო? ჩვენ აქამდე უნდა გავიდეთ, ხო? ამას ჭირდება სულყოლაფერ სასურსათო უსაფრთხოება. რა პრინციპით? კანონმდებლობით უნდა მივიდეთ, მიზნობრივი პროგრამებით უნდა მივიდეთ. ესეც ჩამოყალიბებულია
ეს ხედვები და ეს მიდგომები. აქაც არ შეიძლება რომ ჩვენ აი თუნდაც თქვა ხორბალია ნომერ პირველი სასურსათო უსაფრთხოების პროდუქტი და ეს იყოს აი ეს აბსოლუტურად ინერციული მდგომა. დღევანდელობამ ხო დაგვანახა ჩვენ რომ უსაშინლეს მდგომარეობაში აღმოჩნდა ქვეყანა. ქვეყანას გაუჩერდა წისქვილ კომბინატები, ქვეყანა შევიდა ფაქტიურად ჩიხში და დამოკიდებულია ფქვილზე, დამოკიდებულია მეზობელ ქვეყანასთან, სადაც რაღაც არასტაბილურობის მომენტი შეიძლება იყოს და ამ დროს დიდი ხანია მუშაობდი თვითუზრუნველყოფის პროექტზე, ამის თანამონაწილე ვარ ამ პროცესის და ჩვენ შეგვეძლო უკვე დაახლოებით 400-500000-ზე ავსულიყავით და ეს იქნებოდა დაახლოებით 70-80% სურსა ხორბალში, ხო? ხორბალს მიბმულია ხორცი, ხორბალს მიბმულია იგივე ძე, იგივე ცხიმები და ასე შემდეგ. ეს ძალიან ასე ვთქვათ კომპლექსური ერთმანეთზე გადაბმული საკითხებია. ამიტომ სასურსათო უსაფრთხოება უნდა ხორციელდებოდეს ქვეყანაში მიზნობრივი პროგრამებით, ჩვენისთანა ქვეყანაში, ჩვენ მდგომარეობაში. ეს სხვათაშორის დაანონს და დაიგეგმა თითქოს, მაგრამ მაინც ვერ მოება თავი. Ну, რატო ვერ მოება თავი? აქ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ისეთი პრობლემაა, რომელიც ახლა ამ ფორმატში არ ღირს რომ განვიხილოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახით. უმნიშვნელოვანესია ჩვენთვის შედეგზე ორიენტირებულობა და სოფლის მეურნეობის განვითარებაში ჩვენი სტრატეგიული ხედვები და მიდგომები მხოლოდ და მხოლოდ შედეგზეა ორიენტირებული. პროტექციონიზმი, რომელიც აუცილებლად შედეგზე გავა, პროტექციონიზმი, რომელიც ფულს არიგებს და აბნევს დღევანდელ მოცემულობაში, ეს არის საშინელება. ეს ყველა მიმართულებით ესე თქვა გვაზარალებს და ყველაზე მთავარი გვაზარალებს მენტალურად. ადამიანებს გონიათ, რომ არაფერი, ვერაფერი ვერ გააკეთეს, არაფერი არ გამოსდი და არც არაფერი არ გამოვა არასოდეს. და კიდევ ერთხელ დანერგე მომავალი, ვიღაცას დაეხმარნენ, ვაშლი მოიყვანა. ეხლა ეს ადამიანი იძახი საწავიღო ეს ვაშლი. და ეს ფულჩადებული ვაშლი იძულებულია რომ ჩააბაროს კიდევ გადამუშავებაში, იქაც სახელმწიფო კიდე ფულს იძლევა. ანალოგიური მდგომარეობა მევენახეობაში. გლეხი, რა თქმა უნდა, უკმაყოფილოა იმ 90 თეთრით, მაგრამ სახელმწიფო კიდე 150 მილიონს ხარჯავს. აი, სრული ასე ვთქვათ, დიდი წრე არის ეკონომიკური სიმახინჯის, რომლის ატანა თვითონ ქვეყანას აღარ შეუძლია. და მთლიანობაში ახლა ჩვენ საუბრობთ იქ ზოგადად ეკონომიკურ პოლიტიკაზე, აუცილებლად მონეტარულ პოლიტიკაზე, ორი გამოკვეთილი ასე ვთქვათ მიმართულება ნაჩვენები, ამაზე მუშაობენ ძალიან სერიოზული ეკონომისტები, ასე რომ პროგრამულად დაწყებული ესე ვთქვათ მაკროდონეზე განსახილველი სექტორების მიმართულებით განსახილველი და აუცილებლად მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა ყველაფერი მოიყრის თავს და ეს მიდგომები იქნება აბსოლუტურად რადიკალური. აქ ნაჩვენები იქნება პროცესის ტრანსფორმაცია და არა რაღაცის გაგრძელება ან მორგება. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ რაღაცა რო შედეგს არ იძლევა დღეს და რაღაცა არ ვითარდება, ამას ჭირდება რეფორმა, შეცვლა. ჩვეულებრივ რეჟიმში ეს რო გავაგრძელებ ამას, ეხლა ფული შემომივი, ეხლა ამ ფულს დავხარჯავი. აი დაანონსდა რომ მილიარდზე მეტი უნდა დავხარჯოთ ეხლა სხვადასხვა მშენებლობებში და ასე შემდეგ. მაშინვე გაუჩნდა ოპოზიციას, ეს არის ძალიან ფეხბურთის ენაზე რო ვთქვათ, მშვენიერი პასი იმისთვის, რომ ოპოზიცია გამოვიდა და თქვა: საწვავზე შეამცირეთ, აქციზს დააკელით, პენსიონერს 100 ლარი დაუმატეთ, სოციალურ კალათას დაუმატეთ. ხელისუფლება უნდა იყოს აბსოლუტურად მოქნილი და აბსოლუტურად მომართული გაჭირვებაზე, აი ამ უთანასწორობის გამოსწორებაზე. მეტი არაფრისთვის არ ჭირდებათ ევროპაში ხელისუფლება, რომ ეს ბალანსი დაიჭიროს და არ გაექცეთ. და თემ სოფლიოში გადასახადები არის დიფერენცირებული, იმიტომ რომ მილიონერი და 200 თუ 300 ლარის მეპატრონე ადამიანი ერთი და იგივე საშემოსავლოს და დღგ-ს არ უნდა იხდიდეს. და ეს უყველაფერი ასე ვთქვათ მოცემულია იმ ხედვებში, რომელსაც კონგრესის ეკონომიკური პოლიტიკა ქვია. გავაგრძელებ რომ ჩვენ ბატონს დაანონსა რომ იქნება წაღებული წიგნები, რომელიც დაიწერა ამ პერიოდში, ეს არის როგორც სამეცნიერო წიგნები, ესევე პრაქტიკულად სელვა შეგროვების თერი ცოდნის დაკავშირებული ადამიანის და გარემოს ცხოვრებასთან, რომელიც გალაკტიური გადმოთარგმნა, გადმოაქართულა ძველი ტრადიციით. და ესე ვთქვათ, ეს წიგნიც იქნება წარდგენილი. ანასტასია კაპონციური. გამარჯობათ ჩემო თანამემამულეო. მე პირდაპირ პრაქტიკულ საქმიანობაზე და პრაქტიკულ საუბარზე გადავალ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ
თუ თქვენ არ ჩამოხვალთ საქართველოში, ეს ყველაფერი ფუჭი საუბარია. იმიტომ რომ ის რაც ამ 21 პუნქტიან პროგრამაში წერია, თქვენ თუ აქ არ იქნებით ფიზიკურად, ეს არ განხორციელდება. ეს არის რეალობა. თორემ იმ რაღაცის მიწა არ უნდა გაიყიდოს, რო არის ლაპარაკი. როგორ არ უნდა გაიყიდოს, როდესაც მიწა დაცარიელებულია და უპატრონოა. თქალან და ისინი ყიდიან იმ თქვენს მიწას. და ასე შემდეგ, რაც აქ წერია. ერთადერთი, რაც მე ვიცი, ჩემი გამოცდილებიდან, ჩემი ასაკიდან გამომდინარე და ჩემი ცოდნიდან გამომდინარე, რაც კი რამე მისწავლია და მინახავს, ქართველზე ჭკვიანი მე არ მინახავს დედამიწის ზურგზე. ძალიან ბევრი ქვეყანა შემოვიარე. ჩვენ ვარ ძალიან ჭკვიანი ერი. ძალიან აი ესეთი სმიკალკიანი რუსულად არის ესეთი გამოთქმა. საზრიანი, ხო, საზრიანი, დიდი მადლობა ბატონო გოჩა. საზრიანი ერი. თუნდაც იმაში გამოიხატება, რომ თქვენ მოისაზრეთ წასვლა, რომ თქვენი ოჯახი გადაგერჩინათ. ანუ პასუხისმგებლობა აიღეთ. ყველა ის 2 მილიონი, რომელიც წასული ხართ, ყველა პასუხისმგებლიანი ადამიანი ხართ. რომ იცოდეთ. ამიტომ ეხლა ეს პასუხისმგებლობა მიმართეთ არა თქვენი პირადი ოჯახის მიმართ, არამედ მთელი სამშობლოს მიმართ. იმიტომ რომ სამშობლო ჩვენ ერთად ვართ და ცალ-ცალკე არ ვართ. ეს ერთი. მეორე, ეხლა ეს ციგნი რახან ციგზე იყო საუბარი. ამიტომ ნუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, უმორჩილესად გთხოვთ, ჩვენ რომ ჩამოვალთ, ჩვენ დაგვახვედრეთ თქვენი მოსაზრება, თუ როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ყოველ თქვენთანაც რისი გაღება შეუძლია, რომ ეს დავძლიოთ, რაც ხდება საქართველოში. პირველ რიგში ერთადერთი და უპირობოდ უნდა განხორციელდეს დაბრუნება. ეს ახლა ჩვენ მთავრობას მოვთხოვოთ. ისინი არ დაგვაბრუნებენ. გამორიცხულია იმათ ჩვენი წასვლა დააგეგმარეს და ჩამოსვლას არ ამიტომ ჩვენ სახლებში უნდა დავბრუნდეთ. ჩვენს მიწაზე უნდა დავსახლდეთ ისევ და აიქიდან მოვთხოვოთ უკვე ყველაფერი მთავრობას არჩეულს, რომ ის რაც ჭირდება ცოცხალ ადამიანს აუცილებელი, იმის პირობები შეუფნას. ეხლა რა მინდა თქვა ამ წიგნთან დაკავშირებით, რახან ითქვა, რომ ისე დასახელდა ეს წიგნი, მე ვთარგმნე. რატომ ვთარგმნე ეს წიგნი? ზუსტად იმიტომ, ეს იყო, დაიწყო 96 წელს ამ წიგნის წერა და 2000 წელს მივხვდი, რომ უნდა თარგმნილიყო ქართულად. იმიტომ რომ ეს ერთადერთი ცნობიერებაა აი გადმოცემული, რითიც ადამიანს სამშობლოს გაახსენებს და სამშობლოში დააბრუნებს. და ჩვენ ეს გვჭირდება ჰაერივით, ქართველებს. არსად ქართველი ბედნიერი არ იქნება, მერწმუნეთ. არსად, წარმოვიდეთ, იმიტომ რომ მას მენტალობა აქვს ისეთი, მას ნომერ პირველი გონია თავისთავად და ესეც არის. ძალიან განათლებული, ძალიან ჭკვიანი, ძალიან ნიჭიერია. სადაც აი თქვენ ახლა იქ რასაც აკეთებთ, ნიჭიერად აკეთებთ ყველაფერს სხვათა შორის. ძალიან ერთგულებს, ძალიან უყვართ თქვენნაირი მომსახურე პერსონები იქ, მაგრამ მოდით ეს თქვენი ენერგია მოახმარეთ სამშობლოს. დაბრუნდით, თქვენ თუ არ დაბრუნდებით, არაფერი არ გამოვა ამ ქვეყანაში, არც ეკონომიკა და არც არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ რაოდენობრივია დამოკიდებული. ერთი ადამიანი 100 ადამიანის საქმეს ვერ გააკეთებს, 100-ვე აქ უნდა იყოს, რომ უკვე 1000 ადამიანის საქმე გავაკეთოთ. ძალიან გთხოვთ, დაბრუნდით საქართველოში, მოიფიქრეთ ისეთი იდეა, გითხარით, როგორ უნდა დაბრუნდეთ და ყოველი თქვენთანგანი რას გააკეთებს ამისთვის. დიდი მადლობა. საქართველოდან რამდენიმე ძალღა წასული ემიგრაციის დაწყებული 21 წლიდან დამთავრებული, დღემდე ხალხი მიდის, გარბიან, პრაქტიკულად მათ შორის გარბიან იგივე ძალოვანი სტრუქტურის ოფიცრები, ყველა მიდის, ირბის, ანუ ხალხი აქ წლობით წვალობდა და მაღალი თანამდებობები ეკავათ, ისინი ჩასული დაუშვათ ამერიკაში და ტრაილერზე
დაწყებული მუშმასის სამსახური ერთვეში და ორთვეში მათ შოქში ვააგდებს როცა იღებენ ხელფასს რაოდენობას ხელფასის ანუ აქ მაღალი თანამდებობით და მაღალი პასუხისმგებლობით მოკიდებული სამსახურეები მიზგომები სამსახურეობრივი აქ რო ფასდება მასთან 1000 თუ 2000 ლარით იქ სასულზე იქ ტრაინერზე ნამუშევარზე 7000 8000 შემოსული დოლარი მას აფიქრებიებთ რომ რა წვიდა გადავყარეთ ცხოვრება სამშობლოსთვის რა წვიდა მიმსახურე და მიყავთ მე შვილები თელი ოჯახები და ჩვენ პრაქტიკულად ხერხემალი გვეცლება იმ კვალიფიცირებული მშრომელების თუ ძალოვანი სტრუქტურის ოფიცრების თუ ნებისმიერი ესე იგი მიმართულების პერსონალის და ქვეყანა რჩება ფაქტულად თავდაცვის სწავლობის და სხვადასხვა სისტემების გარეშე და სპეციალისტების გარეშე აი ამ სხვადასხვა ტალღაზე წასულ ესე თქვა აქედან გადინებულ ჩვენ მოსახლეობას რასაც ჩვენ ეძახით ემიგრანტებს ხო მათი უმეტესობა წავიდა ამ აუბედიცი პოლიტიკური ცვლილებების გამო ყოველჯერზე ყოველ დალაზე როცა იცრება თუ არა მთავრობა თუ ფორმაცია იცრებოდა ზუსტად ეს იყო ძირითადი მიზეზი ამ ხალხის წასვლის და გაუთავებელი ის ზიზგილაობა და გაწევ-გამოწევა პოლიტიკური ამ ხალხმა მარტო აქ კი არ დაიწყო და აქ კი არ დაასრულა არამედ ეხლა წასულები უცხოეთში ეხლაც კი ერთმანეთს საკომუნიკაციო პირენას ვერ პოულობენ და ჩვენი მცდელობა რაც არის ეს არის იმ ჩატეხილი ხიზის აღდგენა იმ ხალხის ერთად დაუშვათ შეკრა და რაღაცა საკომუნიკაციო ენად გამოდგომა რომ ხალხმა გადავდოთ პოლიტიკური მიზგომები გადავდოთ გულისხმიანები მოვეშვათ ძახილს ვინ ვიყავით რა ვიყავით და საერთო მომავალი დაგგეგმოთ რომ საერთოდ შეცვლია რეალიები დღევანდელი და ძალიან დიდი საშროების წინაშე ვართ იმ საშროების რომელსაც ხვია საკუთარი სამოქმედო არის საკუთარი მამულის დაკარგვა და ამიტომ აი ამ ყველაფერში ბატონო გზარ თქვენ რომელიც იყავით ზვიადის თავობის დეპუტატი ხართ უბრალოდ რომელიც ადამიანი რომელიც დეპუტატთა კლუბის წარმომადგენელია კლუბი 28 ოქტომბერი აი ეს გამაერთიანებელი სიტყვა ის ხმა გვინდა და როგორ შეიძლება რომ კლუბი 28 ოქტომბერი ჯერ მოგესალმებით მამულიშვილო მაყურებლებო ესე იგი 28 ოქტომბერი კლუბი 28 ოქტომბერი აქ არის ამ კლუბში არის ყველა თავობის თავმოყრილი დეპუტატები. უბრალოდ კლუბი 28 ოქტომბერს შარო ეს არის რაღაც პარლამენტარიზმის ახალ სისტემაში პარლამენტ ჩამოყალიბების დრე და რომელიც პირველი ხელისუფლება როდესაც ჩამოყალიბდა და როცა მოხდა არჩევნები. მე ახლა რა თქმა უნდა ძალიან დიდი საქმეა გაწეული მაგ თქვენი სახით ვინსა გამოსვლების სახით ჩემო კარგო მსმენელებო ძალიან დიდი ენერგია დახარჯული განსაკუთრებით მე მინდა გამოყო თემურ შაშიაშვილი რომელიც ასევე ჩვენი პირველი პარლამენტის წევრები ვართ მართალია, მაგრამ ჩვენი ერთა ახლა რაც არის ფავარი ახ ესე იგი რომ ერთად საქართველოსთვის ერთად რო უნდა დავდგეთ, აი თუნდაც მე და ჩემი თემურის, რომელიც სხვადასხვა სისტემის ხალხი ვიყავით და პირველი და ერთად გავარდეს, იმიტომ რომ ერთად ფიქრობ საქართველოს. მე ვერ ვიტყვი რომ მე რახან გვალი მაგიდის წარმომადგენელი რომ მე უფრო მეტად საქართველოს და თემურს ნაკლებად ან ვახშის და ან ირაკლის ან ნებისმიერ. აი ეს განკითხვა ერთმანეთის რაღაც ეს იმანის ეს უნდა დავთავრდეს იმიტომ რომ აი თუნდაც მაგალითად ავიღოთ აგერ უბედურობა რაც იმაშია უკრაინაში ხო როგორ გაერთიანდა ხალხი ყველა პარლამენტი ყველა პრეზიდენტი ძველი ახალი ყველა პრეზიდენტი გაერთიანდა ყველა იქაც ესე იყო დაჭმა მიდიოდა იქ პარლამენტში სხვადასხვა პარტიები და დღეს როგორ ერთად არის შეკრულებული უკრაინა როგორ უძლებს როგორ იბძვის თავისი ესე იგი ღირსებისათვის მე რა თქმა უნდა ეხლა აქ ჩვენ თქვით რომ რა უნძიმებს მდგომარეობას აღარ ჩამოთვლები აგერ ეს ხაგირა სოფლის მეურნეობა აღარ სოფლის აღარაფერი არ მუშაობს აღარც ინვესტიციები გამორიცხული აქ ვითომ ინვესტიცია არაფერი ინვესტიცია აქ არის ერთადერთი ხოლო და ხოლო აი რა ვიცი სასტუმროების და სახლების შენებლობა და ეგეც
რავისი და უამრავი საგანგაშო მდგომარეობა ახაც რომ ფაქტიურად უცხო ქვეყნებისთვის მოხალახეების შენდება ეს სახლები. მე ეს ყველაფერი მეგობრებო, მაინც უმთავრესი მაინც პრობლემა მე მინდა გამოვყო. ეს მინდა რომ ამ კონგრესის კონფერენციები რო გამართება იქ ემიგრაციაში და საქართველოში შევო ყველა რაიონში და რეგიონში რომ ერთად გადავწყვიტოთ. ეს არის პოსტიმპერიული საქართველოს ლეგიტიმაციის პრობლემა. ერთ-ერთი აი ამას მოყვა ყველაფერი ეს უბედურობა ეს დღეს რაცა ჩამოხშორდა აფხაზეთის აგერ სამაჩაბლოს ტერიტორია. ასევე ჩვენ ესე იგი და საზღვრები ყველა მეზობელთან ჯერ კიდე პრობლემურია ეს ყველა პრობლემა არ არის გადაწყვეტილი. ერთ-ერთი თუ არის თურქეთის საზღვარია ესე ეგეც რუსეთსა და საქართველოს ისა თურქეთ შორის მოლაპარაკების შედეგად თორე ხო ხო და ასეთი უმძიმესი მდგომარეობა ასეთი უმძიმესი მდგომარეობა დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე ვდგავართ ხალხი ძირითადად თანაც ეს ისეთი ხალხი რო ინტელექტუალური ყველა ესეთი შრომის უნარიანი ხალხი გარბის აქედან და ნიჭიერი ხალხი გარბის აქედან ამიტომ ვერ ხედავენ პერსპექტივას საქართველოს და ფაქტიურად საქართველოს დასარიელ და ამიტომ განსაკუთრებული ემიგრაცია განსაკუთრებული ის უნდა შეასრულოს როლი განსაკუთრებული როლი მათ უნდა მიიღონ საქართველოს ხელისუფლებაში ბა ისინი უნდა ჩართული უნდა იყვნენ საქართველოს ხელისუფლებაში აქ უნდა აგერ თქვა აგერ ხალბატონო რომ ასევე აქ უნდა ჩამოვიდეთ საბოლოოდ არ შეიძლება რომ ჩვენ შვილები დავკარგოთ იქან საერთოდ წავიყვანოთ თელეოჭა და დავკარგოთ და ამიტომ ჩვენ უნდა მოვახმაროთ ჩვენი ძალისხმევა ჩვენ სვალიდეთ საქართველოს მე ბატონო ჩემო მეგობრებო მზად ვარ და ბატონო თემურო მე ვებს ამ დიდ სახლში ძალიან დიდი წვლილი შევიტანო რა მაქსიმუმად დიდი წვლილი შევიტანო მე ასევე იმიტომ რომ მეც ჩემი უამრავი მეგობარი წასული გადასა და ჩვენ ერთ-ერთი პირველი ძალღა ჩვენი ხალხი ჩემი სამეგობროდან იყო რომელიც გავიდნენ აქედან და რომლებიც ძალიან რა თქმა უნდა იქიდანაც ახლა მიწერბა ისინი განისტიან იქაც მადლობა ღმერთს რომ ისინი კიდე განისტია რა ის ველი ხალხი უფრო მეტად განისტის იმას რა რომ რაც ხდება საქართველოსში და მზად არიან ისინი იქიდან რა თქმა უნდა გვახსოვ როგორ მოვიხი ასე წვით აზრებს როგორ მოვიხი როგორ ну ახლა რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ რომ აქ მოხდება საქართველოსი ნორმალური ხელისუფლება რომ ჩამოყალიბდეს და რომელიც შეიძლება რომ მე აქ უნდა მიიღოს ასე მინდა ვთქვა რომ არა ვარ ტრულად არც ხელისუფლებას არც ოპოზიციას აღარ უნდა დავთავრდეს ეს პოზიცია ოპოზიცია და რაღაც ერთი საერთო იდეოლოგიის ქვეშ დავდგე და გან პირიქით თუ ხელისუფლება ამას გადაწყვეტს ხო ის მისი სახელი იქნება და ან ოპოზიცია ყველა სახელი იქნება ესა და რაღაც გადავარჩინოთ უნდა საქართველოს რა მადლობელი ვარ ყურადღებისა და ახლა მე ბევრს აღარ შეგაცხეთ და რა ვიცი ერთად ვიბრძოლოთ უყველა და ამ კონფერენციებზე ალბათ უნდა გავსაზროთ და ჩამოვაყა როგორი საქართველოს როგორი ავაშენოთ რა უნდა ავაშენოთ იმიტომ რომ აქ ისე ვამბობ საფუძველი აქ 95 წლის ესე იგი კონსტიტუცია არ მოდის შეხებაში იმ საფუძვლებთან რაც მანამდე მოხდა. ესე იგი ფაქტიურად იმ ხელა დიდი დანაშაულია რომ 95 წლის კონსტიტუციაში თითქოს და ესე იგი ჩვენ სახელმწიფო შეიქმნა დაშლის შედეგად. საბჭოთა 92 წლის როდესაც მოხდა ესე იგი და თითქოს და აი დაშლის შედეგად და ამიტომ არის ეს ყველაფერი უბედურობები კისაზე როა დაკიდებული. ეს არის დიდი შეცდომა და ნუ ახლა ერთი ცენტრი ნადებას დავამატებ შეიძლება. კი მოხო. აი კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ჩემი აზრი კარგად ჩამოვაყალიბო. იმისთვის რომ საქართველოში სიტუაცია დაბრუნდეს ისევის ქართული, იმისთვის რომ საქართველოს ფეხზე დადგეს აუცილებლად ყველანი უნდა გავერთიანდეთ, დიდიც და პატარაც. და სად უნდა გავერთიანდეთ? არა ესე იქ ვერ გავერთიანდები, თქვენ ახლა იყოთ ემიგრაციაში და ჩვენ ვიყოთ აქ. ეს გაერთიანება არ მოხდება.
უნდა ფიზიკურად ვიყოთ ერთად. ომს როცა იწყებ, რა ლაშქარი ერთად იკრიბება და ერთ მიწაზე ომობენ. ხო მართალია? და ჩვენი სამშობლო არის მიტოვებული. არ მინდა ახლა გული გატკინოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ყოველი ქართველი მიყვარხართ, იმიტომ რომ ჩემი გენი ხართ. მაგრამ ლომის წილი გიდებთ იმ ადამიანებს, ძალიან ცუდ რამეს ვიტყვი ჩემს საწინააღმდეგოს, ვინც დატოვა სამშობლო. სამშობლოს მცნება არის გადარჩენის მცნება, არამსთუ თქვენი ოჯახების, არამედ მომავალი შთამომავლების. აი ეს არის. იმიტომ არა ყავს, არც ადამიანები აღარ იბადებენ, ისინი იკბადებენ უკვე შვილებს. ის 2 მილიონი იკბადებს. არ არიან ისინი უკვე ქართველები ვერ იქნებიან. ძალიანაც რომ მოინდომონ. მოკლედ რა მინდა იცით, შესახვეწი არაფერი არ გვაქვს ერთმანეთთან. ძალიან გთხოვთ, ვისაც გინდათ სამშობლოში ცხოვრება, გინდათ ერთად ცხოვრება, ერთმანეთის მოსიყვარულება, ისინი ჩამოდით. ვისაც არ გინდათ, იყავით იქ. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თითქმის ყველას გინდათ. ეჭვიც არ მეპარება, 20% დარჩება, მაგრამ 80 ჩამოვა. ძალიან მიყვარხართ. ამისთვის თარგმნე ის წიგნები, რომ შეიძენთ იმ წიგნებს, რომელიც აუცილებლად კონგრესს მოხმარდება ის თანხა, მერწმუნეთ, რომ უფრო სწრაფად ჩამოხვალთ. ორ კვირაში წაიკითხავ და გარწმუნეთ, მესამე კვირას მოინდომებთ საქართველოში ჩამოსვლას. აი ეს ის წიგნებია. ძალიან გთხოვთ, ჩამოგწანდით. მეგობრებო, მე მინდა ასევე გასაუბრო თქვენ, რომ ჯერთი ნამდვილად ჩემი მხრიდანაც დიდად დავალებული ვარ ალბათ ხალხზე, რომ დღემდე ჩვენ უზენეს საბჭო ვერ მოახერხეთ ეს ჩატარება. რა თქმა უნდა, ეს იყო გაპირებული. ძალიან დიდად, ძალიან მძიმედ რუსეიდან თუ ადგილობრივი ხელისუფლებებიდან ყოველთვის, რომ არ მომხდარიყო ეს ამბავი, მაგრამ მე ადგილ პირობას, რომ ეს ჩატარდება უახლეს ხანში, ჩვენს დავგეგმავთ, აგერ, რა ვიცი, აგერ ბატონოთებული ასე გონია, ყველაფერს გავაკეთებ და რესპუბლიკის რეკონსტრუქციაზე ჩვენც ჩვენ გეგმას დავდებ და მე რა თქმა უნდა თქვენთან ერთად, ყველასთან, მთელ საქართველოსთან ერთად მომავალ წელს ესე იგი ჩვენ განვიხილავთ ამ პროგრამას და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თუ გავიმარჯვებ, მეგობრებო, და თუ ხელისუფლებაში ხელისუფლება ნორმალური ხელისუფლება იქნება ქვეყანაში, მართლაც დიდი აფეთქება მოდი. იმ ხელა დიდი პროექტებია, ისეთი დიდი პროექტებია. აი ჯერ აღერ ჩამოთვალეს ახლა და აი თუნდაც აი ჩემს პატარა კვლევით ინსტიტუტში, ხო? აი იმ ისეთი პროექტები და თავრობა შეტა, მაგრამ არ რომ ისეთი პროექტები რომ უცბად, აი საერთოდ 2-3 წელწადში უკვე ძალიან დიდ მიღწევებზე გავა საქართველოს ეკონომიკის პოტენციალი და როგორც სოფლის მეურნეობაში ისე წარმოებას და ყველა დარგში, ყველა მიმართულებაში. ერთ, მაგრამ ამას უნდა ერთიანი ის. ერთად უნდა ვიყოთ, ერთად ყოფნა. ერთად საქართველოსთვის, აგერ და აი ეს გადაგვარჩეს, ეს გადაარჩეს საქართველოს. საქართველოსთვის შინ. ამისთვის ყველამ უნდა ვიბრძოლოთ. არის. ბატონო, ხوارნებას დაბრუნება აქ. მე თულა. ჩვენს თუ მას ხوارნებას, ბატონო რეზოს. რაის, მაშინ დასასრულისკენ წავალს. ზანზებოდეს, იყავით და რა დავამსავრეთ. ბატონო ვახში, აბა, ერთი გვიცხავით და მადლობთ. ბატონო ერეკლე, მარჯნა დაკინძული აზრები. რამაზ გახუკიძის გამონათქვამები, აკადემიკოსი რამაზ გახანიძე. დღეს მოდივარ და უცებ გადავშალე ამ გვერდზე და წერია, რომ საქართველოს აქვს ყველაფერი რესურსები, დაცა საჭირო და ჩამოთვლილი აქვს, მაგრამ მაინც ვერავართ კარგად. და მოყავს ბისმარკის სიტყვები: თუ გაქვთ კარგი კანონები და გაქვთ ცუდი კადრები, ესე იგი არაფერი არ გამოვა. ესე იგი კადრები უნდა იყოს, მართველი ელიტა უნდა იყოს კარგი, მაშინ იმუშავებს კარგი კანონები. მაგრამ ჩვენ კანონები ცუდი გვაქვს და ხელისუფლებაც ცუდი გვყავს. საერთოდ რისი სული გვიდგია? და ეს ხალხი იმიტომ გარბის, რომ აქ პერსპექტივას ვერ ხედავს. ჩვენ ახლა
ჩვენ ახლა ამათ მიმართავ და საერთოდ აი ჩვენი მოღვაწეობა რას ემსახურება. ჩვენი მოღვაწეობა ემსახურება იმას, რომ ჩვენ როგორმე შევძლოთ მართლობაში კარგი კადრების მოყვანა. კარგი კადრები ის კადრებია, რომლებიც არ ზრუნავენ დღედაღამე თავიანთ თავზე. ესეც გენეტიკური თვისება ადამიანები არიან, რომლებიც ზრუნავს სხვაზე უფრო მეტად, ვინემ საკუთარ თავზე. ინტელექტუალური, ინტელიგენტ, ნორმალურ ადამიანს ცხენია თავისი ინტერესი გამოკვეთოს და ილაპარაკოს. ის პირველ რიგში სახალხო ინტერესებზე ზრუნავს და ამაზე ფიქრობს. და ეს არის ჩვენი მთავარი მიზეზი და მიზანი და ჩვენ ამ ჩვენს ემიგრანტებსაც ამას ვთხოვთ. ახლა მით უმეტეს ელექტრონული იმით თუ იქნება არჩევნები, ჩვენ ალბათ მივახცევთ იმას, რომ ემიგრანტებმაც მიიღონ მონაწილეობა ამ არჩევნებში და მაშინ ამ ემიგრანტების დახმარებით მაინც უნდა შევძლოთ ჩვენ ზუსტად ისეთი ხელისუფლების მოყვანა, რომელიც საჭირო არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ 30 წელია ერთი და იგივე მეორდება. მოდის ხელისუფლება პირდება რაღაცებს და მერე არაფერს არ ასრულებს და აკეთებს ყველაფერს თავისთვის. და დღეს ჩვენ გვყავს მილიონერი ხელისუფელი, რომელმაც ესე იგი გააღატაკა ეს ქვეყანა, თვითონ კარგად არიან და იმდენად გათავხენდნენ, რომ გამოდიან და იძახიან, რომ მსოფლიოში საუკეთესო ხელისუფლება ვართო. დღეს გამოდის თუ გუშინ ქალაქის მერი თუ მისი მოადგილე და ამბობს, რომ მსოფლიოში, ეს მთელს ევროპაში არავის არ აღავს ამაზე უკეთესი ტრანსპორტი, რაც ჩვენ აყვავსო. ჯო ესე იგი, ამ გაძღვარტყავებულ ქვეყანაში ძლივს შეკრებილი ბიუჯეტი ადგა ამ კაცმა და ყველაზე ძვირადღირებული მანქანა მოიტანა, იმიტომ რომ ბევრი მილიონები გადაღრიცხოს იქედან და მას იქედან რაღაცა დარჩეს და ვერავინ ვერ დავიმტკიცებს ჩვენ და ვერავინ ვერ დაიჯერებს იმას, რომ ეს ამიტომ არ არის. აბა როგორ შეიძლება ასე გაანიაბო თანხები, კაცო, მილიონები იხადო, როცა შენ უამრავი პრობლემა გაქვს? ბატონო, ვაშინ თქვა, რომ მილიონები დახარჯო საწამლავი, საწამლავი დიზელზე შემოიყვანა ავტობუსები და დიზელზე აგზალულია სკანდინავიის ქვეყნებში 2020 წლიდან მანქანის შესვლა. და მან ჩამოიყვანა მილიონები დახარჯა ავტობუსები, დიზელი როგორა ქართულად? ესე იგი ვალი აიღო, ცუდი მანქანები მოიყვანა და აყვედრის, რომ ყველაზე უკეთესი ევროპაში. ჯერჯი რა გვინდა ჩვენ ყველაზე უკეთესი მანქანა ევროპაში, როცა ყველაზე უარესი მათხოვრები ჩვენ აქვს საქა, კაცო, შენ ამას მიხედე ჯერ? ამაშია საქმე, რომ ხელისუფლება, ხელისუფლება აბსოლუტურად არაადეკვატურად იქცევა, აბსოლუტურად არაადეკვატურად. ყოველი გამოსვლის წინ ვცდილობ ხელისუფლებას არ შევეხო, მაგრამ როგორც კი რაღაცას და როგორ არ შევეხო, კაცო, როგორ არ შევეხო, ესე იგი საოცრებ რაღაც. ამ დროს გამოდის ეს ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ტრაბახობს, რომ ორნიშნა რიცხვიზე ავედით იმაში ეკონომიური. ჯო ასე მანეთიანი ათალარაძე გავიდა და რა თქმა უნდა ეს პროპორციების ზევით გამიდა და ორნიშნაგერა სამნიშნაზეც გავა და ჩვენ მაინც ასე ვიქნებით კი არა კიდევ უარესი? ჯო ასე ხომ არ შეიძლება, რომ აბოლო საკუთარ თვის სტალინმა ხარო კადრების ყველა პერსონალმა? მოკლედ ჩვენ ახლა ძირითადად ემიგრანტებზე და იმ ადამიანებზე, რომლებმაც უნდა დაგვიჭირონ ხარი, ჩვენ მეცნიერებმა 21 პუნქტიან პროგრამაში ავსახეთ ყველა ის ღონისძიება, რომელიც საოცრებლად უნდა ჩატარდეს იმისათვის, რომ გასწორდეს სიტუაცია. და ჩემი, აი პირადად მე თუ მკითხავთ, ყველაზე მთავარი არის ხელისუფლების მოქმედება იყოს ისეთნაირად შეზღუდული, რომ მან ფული ვერ გააკეთოს. და როდესაც ეს დამკვიდრდება, ეს აზრი, მაშინ აი ის ფულის მოყვარული ხალხი იქ თავისითაც არ წავა. როცა ეცოდინება, რომ ნეპოტიზმი და სარაქვია ქთამის აღება, კორუფცია
საშინელი დანაშაულია და რომ ეს სამშობლოს ღალაც გაუტოლდება და რომ ეს შვიდ თაობაში თუ არა ორ სამში მაინც ესე იგი შერაცხულ იქნები და შენი შთამომავლობაც კი ვერ მოხდება ვერასოდეს ხელისუფლებაში, აი მაშინ ის დაფიქრება და ის ამას არიზამს და სხვა დანარჩენ მას არაფერი არ შეუძლია ფულის აღების მეტი და ამ ფულის კეთებას როცა საქმე არ კეთდება მაშინ ფული ძირითადად კეთდება საქმის გაფუჭებით, აი როგორც ბატონმა ფერდინანდმა ბრძანა გააფუჭეს საქმე, ცუდი ავტობუსები მოიყვანეს და თვითონ ფული გაკეთდეს და ახლა კიდე ერთი ხვალდაზე რამოდენიმე მილიონერი გაგვიჩნდება ჩვენ ამ იმარჯვე ჩვენ სტავრობაში. ჯო ეს შეუძლებელი ამის ატანა. ამიტომ გვინდა ჩვენ დავრაზმოთ ყველა ვინცაც გული შესტკივა საქართველოსთვის და ჩვენ არ ვამბობთ უბრალოდ აი ასე ვაკეთოთ, ჩვენ პროგრამა დავდევით, გვინდა ეს პროგრამა გახდეს სახალხო პროგრამა, რომ თავრობამ და ყველამ ვინც მონაწილეობს მართვაში იცოდეს, რომ საზოგადოებრივი აზრი არის ისეთი, რომ აი ეს პროგრამა უნდა განხორციელდეს. მაშინ შეიძლება ესენი ცოტა აზრზე მოვიდნენ და რაღაცა გააკეთონ. არ შეიძლება ამ საარჩევნო სისტემით მუშაობა, არ შეიძლება ასეთი საკადრო სისტემით, არ შეიძლება ზარდო და ზარდო რაოდენობა ჩინოვნიკების მხოლოდ იმიტომ, რომ მერე მან შენ ხარი დაგიჭიროს, და არ შეიძლება ბიუჯეტიდან 3 მილიარდი, ბატონო თემურ, 3 მილიარდი ხარჯება ხომ ჩინოვნიკებზე? თქვენ ეს თქვით 4 მილიარდი ფაქტიურად რამხე უდიდესი ნაწილი ჩვენი ბიუჯეტის ხმარდება ჩინოვნიკებს, ჩინოვნიკები რომლებიც არ ქმნიან არანაირ მატერიალურ ღირებულებას, ისინი უნდა მართავდნენ, მაგრამ ისინი არ მართავენ. არ იქნება სამუშაო ადგილები, არ უმჯობესდება სოციალური პირობები, არაფერი ეს არ კეთდება და შენ კიდე ზრდი და ზრდი ამ ხალხს, რაცო და ამას ხელფასებს უხდი? ესე იგი რისთვის? მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნით, რომ მომავალ არჩევნებში მხარი დაგიჭიროს და ყავდოს მთელი არმია შენი მხარდამჭერების. ჯო ახლა ეს ამდენი სულელები ხო არა ვარდგაცო, ხო გვესმის ეს ყველას არა? და აი ჩემს მეგობრებს, ვისთანაც ჩვენ მიგვიხარია ეს ევროპა იქნება თუ ვიღაცა მიგ დაწერა, რომ რუსეთშიც არ ვიცი რუსეთში როგორ იქნება, მაგრამ ყველა ემიგრანტს მივმართავთ, რომ გთხოვთ, დაგვიდექით ხარში, გთხოვთ, წაიკითხოთ, კარგად გაერკვიოთ ამ ჩვენს პროგრამაში, მიიღოთ თვითონ აქტიური მონაწილეობა, თუ რაღაცა შესაძლებელია შევცვალოთ, მაგრამ თავი ეს არის, რომ ჩვენ ქვეყანაში უნდა დავამკვიდროთ წესრიგი და ეს მომავალი ჩვენ შვილებს არ უნდა დაუკარგოთ. მე არ მინდა ცლად ვისაუბრო, ბატონო, ერთი რამე და გითხრათ, რომ დღეს არ არის ერთმანეთის ლანძღვის დრო. დღეს არის ერთობის დრო. დღეს არის ჩვენ უნდა სულგრძელად უნდა შევთავაზოთ ყველას და უთხრათ, ვინც არ ხარ სკამებს მიკერებული და ვინცაც არ გინდა ძალაუფლების ხელში ჩაგდება, საქართველო არის უმძიმეს მდგომარეობაში და დღეს ჭირდება ყველას დიდი ერთობა. ყველამ შეუნდოთ ერთმანეთს, მოვინანიოთ თუ რაიმე გვაქვს და წავიდეთ წინ. მდგომარეობა არის ურთულესი. ასეთი თვითკმაყოფილება, როგორიც არის ხელისუფლებაში, დამღუპველია. ასეთი გაბოროტება ოპოზიციაში დამღუპველია. ასეთი დუმილი ინტელიგენციაში კატასტროფაა. ხალხის ასეთი შემგვებლური დამოკიდებულება კატასტროფაა. ერთ-ერთ გვერდს აქ აწერია, რომ მოქმედების დროა. 21 პუნქტის ბოლოს წერია ასეთი, რომ მოქმედების დროა. დღეს დადგა უკვე, დაგვიანებული თუ არ არის, არის მოქმედების დრო. არავის დღეს სატრაბახო არაფერი არ გვაქვს ამ ქვეყანაში. არც ხელისუფლებას და არც ხელისუფლების გარეთ ვინმეს. ჩვენ ავირჩიეთ ეს ხელისუფლება, ჩვენ მოვიყვანეთ, ჩვენ ვითმენთ და ბევრი სხვა რამ. დღეს არის, ესე იგი, აი სანიშანსვეტო მდგომარეობა ქვეყანაში. აი როდესაც შესაძლებელია, რომ აი რაღაც გარკვეული პერიოდით ვუარი ვთქვათ პარტიულობაზე. დღეს პარტია, რომელიც დაპირისპირებაზე მიდის, ხელისუფლებაა თუ ოპოზიცია, ტერიამ ქვეყნის. ნიშნულობა არ აქვს მას. ეს არის რეალობა. რთულზე რთული მდგომარეობაა. ამ ფულის შოვნის პოლიტიკამ დააქციეს ქვეყანა.
მე არ მინდა აბატონ ვახშის ვეკამათო, მაგრამ ის კი არა რომ ავტობუსი მოიყვანეს და რაღაც. როგორ შეიძლება რომ ტრანსპორტი იყოს ხელისუფლების ხელში? საავიაციო ქარხანა გაყიდეთ, თვითმფრინავის წარმოება გაყიდეთ, ვაგონების წარმოება გაყიდეთ, ავტომანქანის წარმოება გაყიდეთ და ქალაქში ტრანსპორტის მომსახურება დაიტოვეთ, კაცო. ეს აი ხო გეუბნებით რომ მე გეთანხმები თქვენ იმაში რომ მეცნიერებმა რატო არ უნდათ მეცნიერები? ეს უნდა იცოდნენ გარეთ და შიგნით ვინც არის. მეცნიერებმა დაწერეს პროგრამა. როგორი პროგრამაა ეს? რასაც დაეყრდნო ამერიკის კონსტიტუცია. რას დაეყრდნო ის? ამერიკის კონსტიტუციის ფუძემდებლებმა თქვეს, ჩვენ გვჭირდება ისეთი კონსტიტუცია, რომელიც არ დაუშვებს ხელისუფლებაში ძალაუფლებისა და ფულის მოყვარულის მოსვლას. აი ეს პროექტები აქვს დღეს ოპოზიციას. ისა რა ქვია კონგრესს, მეცნიერთა კონგრესს. არც ოპოზიციას აწყობს ეს, არც ხელისუფლებას აწყობს. ყველას აწყობს რომ თვითონ რო იქნება იშოვოს. აი ამიტომ არის დღეს დიდი თანადგომა ჭირდება. ქალბატონმა ციურიმ ძალიან კარგად თქვა, რა თქმა უნდა ფიზიკური ერთობა სად უნდა გავერთიანდეთ? არავისთან მე არ მჭირდება არავის მხარდაჭერა. მე არ ვეუბნები ვინმეს რომ თქვენ ჭირდება ჩემი მხარდაჭერა. ჩვენ ვართ მონაწილენი ამ პროცესის. ყველა იქეთ აქეთ დიდი ვართ რიგითი ჯარისკაცები ამ პროცესის. რიგითი ჯარისკაცობა უფრო დიდი საზომია ვიდრე გენერლობას რო იჩემებს დღეს ყველა. ყველა გენერალი როგორ არის ამ ქვეყანაში? მოდი ჩვენ პირველად ვთქვათ რომ მეცნიერთა კონგრესი არის რიგითი ჯარისკაცის როლში და აი პირველი ნაბიჯი გადადგა მეცნიერთა კონგრესმა. ერთი წერილი, ორი წერილი, 10 წერილი, 100 წერილი, არაფერი და თქვენ ვიწებთ. და ვიწებთ ექვსში. და მივდივართ იქ და არავის არ გავლანძღავთ, არავის არ დაუპირისპირდებით, არავისზე არ იქნება იქ ლანძღვა გინება, იქ იქნება ლაპარაკი იმაზე რომ ბატონებო, აი ასეთი პროექტი არსებობს, არ მოგწონთ? თუ მოგწონთ, მაშინ ხელისუფლება რატო არ იღებს ამას? ე არ აწყობს არა ხელისუფლებას. ჩვენ სწორედ აი ესეთი დარწმუნების მეთოდით უნდა შევძლო. ჩვენ შეგვიძლია ამ 20 დღის განმავლობაში 40-50000 კაცს შევხვდეთ უცხოეთში. 40-50000 კაცმა კიდე ტელევიზიით უყუროს ყველაფერ ამას. ჩვენ ვიქნებით ბედნიერნი თუ შევძლებთ იმას, რომ ერთი ტელევიზია იქნება, რომელიც თელ მსოფლიოზე იმუშავებს. ეს იქნება უდიდესი გადაწყვეტა საკითხის. ამ ეს ხალხი ვერ მიხვდა, რომ პარტიები რომ იწყებენ მოღვაწეობას, იწყებენ ტელევიზიით. რატო იწყებენ? იმიტომ რომ თავის იდეოლოგია გაატარონ. მეცნიერთა კონგრესს ხო თავის იდეოლოგია რა აქვს? მეცნიერთა კონგრესმა ხალხი ამბობს რომ ჩვენ არ გვინდა ხელისუფლება, ჩვენ გვინდა ხალხს უთხრათ რომ აი ეს არის კარგი პროგრამები. ვინც ამ პროგრამებს ზოგიერთი ამბობს რომ რომელ პარტიასთან დავდგეთ გაერთიანდით, არავისთან მეცნიერთა კონგრესს ბატონებო არ ერთიანდება. მეცნიერთა კონგრესი ამბობს დავწერეთ 21 პუნქტი, ვისაც გინდათ მოიწონეთ თქვით და ჩვენ მოუწოდებთ. ნებისმიერ თუნდა ჩვენი მტრები იყვნენ, ვეტყვით რომ ამ 21 პუნქტს იზიარებთ, მიეცით ხმა იმას, ვინც ამ 21 პუნქტს იზიარებს. არც ერთი პარტია არ იზიარებს, რატო? იმიტომ რომ არ აწყობთ ის ყველაფერი რაც არის. ხო უნდა მივხვდეთ ახლა ჩვენ რომ პარტიების დრო არ არის ამ ქვეყანაში, მე პარტიების ინაამდეგი კი არ არის, კი არ ვარ. დღეს არის პიროვნებათა პარლამენტის დრო, ჩამოყალიბებული ეს პროექტი. ჩვენ რო წავალთ იქ, დაველაპარაკებით ჩვენ ძმებს, მეგობრებს, ახლობლებს უცხოეთში, დაველაპარაკებით იქ ვინც არიან ემიგრანტებს და რა თქმა უნდა ის უნდა უთხრათ რომ უნდა დაუბრუნდეთ ქვეყანაში. მაგრამ რო დაუბრუნდნენ ქვეყანაში, ამას სჭირდება ძალიან სერიოზული ცვლილებები თვითონ ქვეყნის შიგნით. იმიტომ რომ ხელისუფლება რომელიც დღეს არის, ეს უფრო მისი პოლიტიკა არის არა იმაზე რომ დაუბრუნდნენ, არამედ იმაზე რომ წავიდნენ. აი ამაზია პოლიტიკა, იმიტომ რომ რაც შეიძლება მაწყობთ, მეტი წავიდეს, მეტი ფული წამოვა იქედან, მეტი ფული წამოვა და ხელისუფლება გადარჩება, რაც მეტი წავა გარეთ, მეტი უცხოელი შემოვა ქვეყანაში, ჩვენები მიდიან, თქვენ წარმოგიდგენიათ 2010 წლიდან 2020 წლამდე 861000 კაცი წავიდა გარეთ. თქვენ წარმოგიდგენიათ 2100 წელში 100000 ადამიანი წავიდა ქვეყნის გარეთ. თქვენ წარმოგიდგენიათ უკვე ამ პერიოდში 8 თვის იმას რომ რასაც წინასწარ პროგნოზი როკეთდება 100000 გადააჭარბა უკვე. ეს არის ისეთი მზარდი პროცესი, შემწევდიახ, შემაშინებელი. თქვენ წარმოიდგინეთ რომ 2010 წლამდე
იყო წასვლა როგორი 2000 წლამდე იყო არალეგალური, ხომ? უფრო მეტად მიდიოდნენ არალეგალურად. 2010 წლის შემდგომ ასე თუ ისე მოწესრიგდა. და რომ მოწესრიგდა, თქვენ არ გაშინებთ ეს ციფრი. 861000 დაამატეთ 200000, აგეთ მილიონზე მეტი კაცი გავიდა 2010 წლის შემდგომ. 2010 წლამდე გაცილებით მეტი. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. მე რუსთაველის პროსპექტზე, აგერ ბატონი დავით შემოქმედელია გვახსოვს გალაქტიონ ტაბიძე დადიოდნენ. ნახეთ რა ხდება. რუსთაველის პროსპექტი არის პრაქტიკულად, ბატონებო, ესე იგი საქართველოსი აღარ არის. მე არ ვარ წინააღმდეგი, რომ ვინმე ტურისტი მოდიოდეს, მაგრამ ეს არ არის ტურიზმით ეს ქვეყანა. ვერ განვითარდება, გამოდიან პარტიები, პოლიტიკოსები, ისევ ლაპარაკობენ ტურიზმზე. ჩვენ ჩავალთ უცხოეთში, ჩვენ წარმოადგენთ პროგრამებს და ეს პროგრამები, რომელიც მეცნიერებმა თქვენ ყველა ერთად და ცნობილმა მეცნიერებმა შეიმუშავეს, წარმოადგენთ ამას და ხალხი იტყვის იმას, რომ ბიჭო, რა პროგრამები ქონია და თუ ასეთი პროგრამები გვაქვს, რა არის ამ ქვეყანაში, როგორ შეიძლება ცუდად ცხოვრობდე. აი ვიმეორებ, რომ ეს არის უნიკალური პროექტი, რომელსაც მოკიდეთ ჩვენ ხელი, ეს არის გადადგმული ნაბიჯი მეცნიერთა კონგრესმა საქართველოს აჩვენა უნიკალური რამ. ის რომ უთხრა პროდუქტები, რომელიც ხალხს დღეს ჭირდება, ნახევარ ფასში შეიძლება მიიღოს ხალხმა. ბატონი გიანადარეიშვილი 5 ტონას ძიმემ მდგომარეო 5-6 ტონა მოიწვია ხორბალი კახეთში. ბატონმა ჩვენმა კონგრესის წევრმა, აი რომ იყო საუბარი დღესა ბატონ რამაზ გახოკიძეზე, უნიკალური პიროვნება, ხომ? მან 10 ტონის ფარგლებში შეიძლება იყოს აგერ ყაზბეგის მინდამოებში მოიტონა, მოიყვანა 1 გექტარზე. ეს ჩვენ ამას წავიღებთ გარეთ, გამოფენას გავაკეთეთ და გარწმუნებთ მე თქვენ, რომ თურქეთში, საბერძნეთში, იტალიაში გვეტყვია, რომ გვაჩვენეთ ეს ხალხი, როგორც აგერ ამირან აბციაური უკვე ამერიკაში მიიწვიეს. აქ კაციშვილი არ ხვდება და იქეთ ამერიკაში მიიწვიეს, რომ ეს უნიკალური რამე გამოგონება გაქვთო. მეცნიერთა კონგრესი არის ქვეყნის სიმდიდრე. მეცნიერთა კონგრესის პროგრამები არის ქვეყნის გადარჩენა. მეცნიერთა კონგრესის გადადგმული ნაბიჯები, ეს არის მომავლის საქართველოს ორიენტაცია. მეცნიერთა კონგრესის პროგრამები, ეს არის პარტიული პარპაშის დამთავრება ქვეყანაში. მეცნიერთა კონგრესის პროგრამები, ეს არის პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქის დასრულება და მეცნიერების ერის დაწყება. ვინც ქართველია, ვისაც საქართველო უყვარს, თემურ შაშიაშვილი მოწონს, არ მოწონს, ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. უნდა დავდგეთ სწორედ იმ პროგრამებთან, რომელიც ორიენტირებულია ქვეყანაში მეცნიერების ერას. რა მიგვაქვს ახეთან, რა უნდა აჩვენოთ თქვენ? მე ჯერჯერობით არაფერი მიმაქვს. მე მივესალმები მაყურებელს და კონგრესის წევრებს. ზოგადად მინდა შევეხო წარმოდგენილ პროექტს, რომელსაც მე შევაფასებდი დადებითად და მნიშვნელოვნად დღევანდელ მდგომარეობაში მყოფ ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, ემიგრაცია, მიგრაცია ზოგადად ადამიანების ცუდი პროცესია ქვეყნისთვის, მაგრამ ეს პროცესი დაიწყო მაშინ, როდესაც 30 წლის განმავლობაში ვერ ისწავლეს ქვეყნის მართვა და ფინანსურ-ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყნის გახდა აღმოჩნდა ცუდ მდგომარეობაში. სავალალო გახადა უკვე იმ პროცესებმა, რომელიც ასე ვთქვათ შეუქცევადი გახდა და ამას ხელი შეუწყო თვითონ ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც. მე მახსოვს, როდესაც დავით ბაქრაძე ასე ვთქვათ ამაყობდა იმით, რომ მერკელს შეხვდა და მოაგვარა საკითხი, რომ აქედან ქართველები წავლენ და იმუშავებენ იქ გერმანიაში პლანტაციებზე და ჩვენისაც გვახსოვს, როგორი შედეგი დადგა ამ აქტივობამ, რა გამოიწვია. მე არ ვისაუბრებ იმ საკითხებზე, რომლებსაც ცლად შეეხო ბატონი ცოპურაშვილი, ბატონი თემური და ყველა წევრები კონგრესის. მე მინდა შევაფასო ჩემი გადმოსახედიდან ის პროექტი, რომელსაც ერთობლივად იწყებს მეცნიერთა კონგრესი მსურველებთან ერთად. აქ საუბარი არის, უბრალოდ მე დაუბრუნდები შესავალს და ვიტყვი, როდესაც დღეს საქართველოში საუბრობენ ბიზნესზე, სასაცილო ხდება. სასაცილო ხდება იმიტომ, რომ ფაქტი სახეზია. მიგრანტების რაოდენობა იზრდება, ესე იგი ბიზნესი არ არის.
ბიზნესი რომ იყოს საქართველოში და მუშაობდეს საწარმოები, რა თქმა უნდა ადამიანები დასაქმდებოდნენ. რადგანაც ეს ასარ არის, ძალიან მარტივად შეიძლება კი არ ვივარალოთ, არამედ დავამტკიცოთ, რომ სამუშაო ადგილები არ არსებობს, ამიტომაც გარბის ადამიანები საქართველოდან. რაც შეეხება თვითონ პროექტს, მე მინდა დავეთანხმო ბატონ ფერინადის, ასე ვთქვათ, გამოხმაურებას, მოსაზრებას, რომ აქ ყველა საკითხი, რომელიც გაწერილი არის ამ პროექტში, უნდა იყოს ადამიანები, უნდა იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ძალიან სკრუპულიოზად მიუდგებიან ამ საკითხების განხილვას და წარდგენას. რამე თუ წარდგენა ამ დელეგაციისა, რომელიც იგეგმება ევროპაში, იტალიაში, საბერძნეთში, უნდა გახდეს როგორც სავიზიტო ბარათი ყველასთვის, პირველ რიგში ემიგრანტებისთვის. ემიგრანტი დაბრუნდება მხოლოდ ერთ შემთხვევაში, როდესაც იქნება შექმნილი გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს მას დაბრუნებას. თუ ეს გარემო, რომელიც წლების განმავლობაში ინგრევა და არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ვერ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა გარემო არის შექმნილი საქართველოში, ეს იქნება თავის ტყუილი. ჩვენ ვიტყუებთ თავს, რომ გარემო შექმნილია. გარემო აბსოლუტურად ბიზნესისთვის, ან ზოგადად ფერმერისთვის შექმნილი არ არის. პროექტები, რომელიც ხორციელდება დღეს საქართველოში, ის შედეგს არ იძლევა. ეს ფაქტია, ამას ჩვენ ვხედავთ. და დღეს არავინ არ კითხულობს, ეს პროექტი, ამ პროექტში დაიხარჯა რამოდენიმე მილიონი და რა შედეგი დადგა. შედეგი არ დგას. ყოველ წელს დგება პრობლემა, სად გაყიდონ საზამთრო, სად გაყიდონ ატამი, სად გაყიდონ მანდარინი. როდესაც საქართველოში არ არსებობს უწყება, რომელიც უნდა იყოს პასუხისმგებელი წარმოებული პროდუქციის სოფლის მეურნეობის სასურსათო გაიყიდოს, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის ასე იქნება. დღეს ვაჭრობით დაკავებული არის ეკონომიკის სამინისტრო, დაკავებული არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც ასე ვთქვათ დაინტერესებული პირია, და დაკავებული არის საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა. მაგრამ ყველა დაკავებულია ვაჭრობით, მაგრამ არაფერი არ იყიდება საქართველოდან. არაფერი იწარმოება და არაფერი არ იყიდება. ეს ხომ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, შედეგია, ხო? ესე დადგა. ამიტომ უწყება, რომელიც უნდა აგებდეს პასუხს ვაჭრობაზე, ანდა თუნდაც რაღაც უნიტარული ორგანიზაცია, რომელიც, ასე ვთქვათ, დაეხმარებოდა ფერმერებს წარმოებული პროდუქციის რეალიზაციაში. ყოველ წელს ერთი და იგივე პრობლემა და ერთი და იგივე შედეგი. ხალხი ხარჯავს ფულს, იღებენ ცეცხლს და არავითარი, ასე ვთქვათ, მოგება კი არა, ასე ვთქვათ, იმპულსას ვერ იღებენ, რაც დახარჯული აქვთ. მე ვფიქრობ, რომ ბატონო თემურ, ბატონო კონგრესის წევრებო სტუმრებო, აქ კიდევ ერთხელ მინდა ხალხისთვის აღნიშნო, რომ მნიშვნელოვანი არის შეირჩეს ის სპეციალისტები, რომლებიც ღირსეულად წარმოადგენენ საქართველოს იქ, არამარტო, ასე ვთქვათ, კულტურის კუთხით, არამარტო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თუნდაც კუთხით, არამედ იმით, რომ საქართველოს ვაჩვენოთ იქ ქართველი ემიგრანტების გარდა, იქ იქნებენ ალბათ სტუმრების ადგილობრივი, რომლებსაც უნდა დაინახონ პოტენციალი და ხელი შეუწყონ ამ პოტენციალის რეალიზაციას, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ, ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ესე რაც შეეხება, ასე ვთქვათ, საკითხს, რომელიც დაკავშირებული იქნება, ასე ვთქვათ, ამ გამოფენა გაყიდვებთან, ბატონო თემურ, მე მესახება შემდეგნაირად, რომ აქ უნდა იყოს შერჩეული ისეთი მეწარმეები, ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ქმნიან ბრენდებს, და ეს უნდა გახდეს ცნობილი საზღვარგარეთ. ის არ უნდა იყოს ჩაკეტილი. მე ვიცი ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მასშტაბით, ასე ვთქვათ, კონკურენცია გაუწიოს ნებისმიერი ქვეყნის პროდუქციას ამა თუ იმ პროდუქციას, და აქ ვერ ხდება მისი სათანადოდ წარმოჩენა, იმიტომ რომ ის ღონისძიება, რომელსაც გეგმავს სავაჭრო პალატა, იქნება ეკონომიკის სამინისტრო, იქნება იქ ვერ მიდის ის, ვისაც ხელი ეწიფება, რომ წარმოადგინოს, ასე ვთქვათ, ღირსეული პროდუქტი. იქ მიდის ის, ვინც ალბათ, რა ვიცი, ახლა აქ ხელის შეწყობა იქნება ალბათ საჭირო ამ მეწარმეებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. მხოლოდ ერთი წუთით, ბატონო ერეკლე, ვინ წავა აქედან, ეს დამოკიდებულია ორ რამეზე. პირველი,
თუ ხელისუფლება მიიღებს იმ წინააღმდეგობას, რაც წერილითაც ჩვენ მივმართეთ და შედგება შეხვედრა, ეს სხვა სიტუაცია შეიქმნება და ეს იქნება საქართველოსთვის ყველაზე კარგი. თუ ხელისუფლება ამ წინააღმდეგობას არ მიიღებს, ჩვენ ახლა ვერ დაველოდებით ხელისუფლებას და ესე ხიმაში ვერ ვიქნებით, ხალხი უკვე ისედაც გვეუბნება, რომ ამ ხელისუფლებისგან ასელოდებითო. ჩვენ ველოდებით ან უარს, ან უარს, ან ველოდებით ჩვენს მოქმედებას. ეს ერთი, რაც შეეხება ჩვენს მოქმედებას, ვინცავა ეს დამოკიდებული არის, თუ ხელისუფლება გადაწყვეტს ქვეყანას გაუჩნდება სრული და ქვეყანა ცხოვრობს შიში დღეს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, რაც არ უნდა ვიცი ძალიან კარგად, რომელი მიმართულებით ვინს ჯობს, მაგრამ თუ ხელისუფლება არ უთხრა წადიო, ის არ წავა იქეთ და ამას კიდევ ბევრი რამე და ხელ შეუშლიან. ჩვენ თვითონ ესე იგი აი მინდა გითხრათ, რომ არაფერი არ მოხდა. მე წავიღე საჩუქრად ამ კაცის მიერ შექმნილი ერთ ადგილზე წავიღე თაფლის ზმარი. იმის მერე მირეკავენ უცხოეთიდან, მეუბნებიან როდის იქნება ჩვენ მაღაზიებში, როდის ჩამოვა, როგორ იქნება და მეუბნებიან, რომ ეს ჩვენთან 600-700 ევრო ღირს. ეხლა ვიყავი ბათუმში, უცხოელების კაც უცხოეთში მცხოვრებმა ქართველმა, ქართველის ბიჭმა, შემა მეგობარმა, ასე იგი შეირთო მეუღლე და წავედი უკვე უნიკალური რამით, ვისკი და რო გამოვედი ქორწილში, ბატონი დავით მარანია ესრებოდა იქ და იმათაც ვეუბნებოდი მერე და საჩორის მინდა ერთხელ მოვიწვიო და შევხვდეთ ამაზე და რო გამოვედი ვთქვი რომ აი მოვედი უნიკალური რამით, ეს არის ვისკი, თაფლის ვისკი, მსოფლიომ ასეთი რამ არ იცის. და რომ რაღაც იმის მერეც ის ხალხი რეკავს და მეუბნება, სად არის, სად ვიყიდოთ? ამ ქვეყანას აქვს კოლოსალური საშუალებები. ჩვენ თავი დავანებოთ, ან ხელისუფლებას ველოდოთ, გადადგა მენაბიც კი ბატონო, თუ არა და ვისაც შევდებ, თქვენ ბრძანეთ ბატონო გიორგი ვინს ჯობს, იქეთ ღვინის საკითხებში ვიღაცა გვეტყვის, თუ არა და ჩვენ ვიყიდით 30-40 ღვინოს, სულ არ გაინტერესებს ეს. მე ღვინეები და ვინმე რო არის ფიქროს, რომ მაგათი ფული და რაიმე გვინდა, წავიღებ და ვეტყვით. აი შეხედეთ რა კარგი ღვინოები გამოდის, შეხედეთ როგორია პურის ბატონი გია ნადარეიშვილი აკეთებს აი ამ გამოფენას, რომელზეც ექნება და წამოიღებს ყველაფერს დოლის პური და მისი თავისი ყველაფრით. თქვენ უნდა გააკეთოთ თაფლის გამოფენა. ვიღაც ერთს გააკეთებს ღვინის გამოფენას, მეორე რამაზ ყურაშვილი მუშაობს მედიცინის ხაზით, გააკეთებს ამას. ჩვენ მსოფლიოს მიუხედავად იმისა, რომ შიშველი ხელებით უფულოთ, უფასოთ ყველაფერს გავაკეთებთ, საკუთარი ჯიბი და არავის არ ჩამოუკიდებით და არავით არი მეცენატი, ისინი არ ჭირდება კიდე აქ ფულიანები და ვიღაც ვიღაცები. გულით და სულით პატიოსნად და წესიერად გავაკეთებ დიდ საქმეს და ამას დააფასებენ ემიგრანტებიც, ამას დააფასებს საქართველო და ამას დააფასებს ისტორია. ეს არის ჩემი პოზიცია. ვწები კი ბატონო, თორე მე ძალიან კარგად ვიცი ახლა, რომ ერთ ორ პიროვნებას უთხრა რაღაცას დახარჯავენ, არა, წავიდეთ ავტობუსით, ვიწვალოთ, გადავიხადოთ ჩვენ თვითონ ფული, როგორც შეგვიძლია, ჩავიდეთ იმ ხალხთან, როგორც ძმებთან, მეგობრებთან, ახლობლებთან, რომ იმ ხალხს არ უყურებდეთ, იცინა თქვენ რო ფულით გამოგვიგზავნეთ, იმით ჩამოვედით, ჩვენ ჩავიდეთ, გავყიდოთ რაღაცა სახში და წავიდეთ იმ ფულით და ვიყოთ, გავერთიანდეთ ასე შიშველ ხელებიანთა მოძრაობას, შეუძლია დღეს ქვეყნის გადარჩენა. მილიონერებმა, მილიარდერებმა და ეგრეთ წოდებულმა ბელადებმა დააქციეს, დაანგრიეს და მიწაზე დააგდეს ეს ქვეყანა. დიდი მადლობა. ჩვენ დღევანდელი შეხვედრისთვის, ესე იგი, დავიწყეთ ეს პროცესი, დავძარით და ეხლა დრო არის ჩვენი ერის თვითორგანიზების, როგორც შინ, ასევე გარეთ. ამიტომ ეს კერები, სადაც დაიწყება ეს შეხვედრები, კონგრესი, ეს არის მხოლოდ დასაწყისი და მე მთელ დედამიწაზე, სადაც ვართ გაბნეულები ხალხმა, ეს თვითორგანიზება, ერთმანეთთან ურთიერთობა, ერთმანეთთან მეგობრობა, ჩვენი კულტურის წარდგენა, ჩვენი, არ ვიცი, ჩვენი მდგომარეობის წარდგენა და ერთად ყოფნა, მეგონი ბევრ შეძლებს და რომ შეცვალოს ამ ქვეყანაში, თორე ისე ცალსაკე არაფერი გამოგვივა. ისეც ცალსაკე ჩვენ არ ვართ წარმომადგენლები რომ რაღაცა მხოლოდ ერთი რაღაც ჯგუფი ემიგრაციისა, ჩვენ ვცდილობთ გავაბრეციანოთ და გავამცრიანოთ მთელი ეს ნაკადები, რომელიც ასოლის სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ქვეყანაში. ასე რომ ჩავებათ, დავიწყოთ თვითორგანიზება და აი ამ ჯგუფებთან ჩვენ ღიავართ საურთიერთობა და სათანამშრომლოს. დიდი მადლობა, დაგაზარდებით.